ჩაბა 12 საათამდე. ნახეთ ყველამ დაიწყეთ დავალების კეთება. გიორგის არ დაუწყეთ დანარჩენებმა. რამე პრობლემები შეგექმნათ? რამეზე გავიჭედეთ? კონტექსტები? კონტექსტები არის ესეთი ტიპია, როდესაც თქვენ ვიუს რაღაც ვიზუალურ ელემენტებს ქნით, საჭირო არის რომ რაღაცას მიებას. ესე ჰაერზე რომ არიყოს, რომ თქვათ რომ მე კონტექსტი ხო არის სპეციალური კლასია, რომელიც შინ სიტყვიდან გამომდინარე ნიშნავს, ანუ შინაარს, კონტექსტს. რეალურად კონტექსტი რომელი მარტივად რო წარმოედგინო, არის ჩათვალე რომ არის ექტივიტები იგივე. ანუ რაღაცა ტიპი, რომელიც მოიცავს ვიზუალსაც, კოდსაც და ანუ ასე ვთქვათ დამოუკიდებელი ტიპია. და შეიძლება რაღაცა ახალ ვიზუალს ამატებ, საჭირო არის რომ რომელიღაც ეს ტიპს მიაბა, იმიტომ რომ ეს დამოუკიდებლად ვერ იცოცხლებს. ან არსებობს როგორც activity კონტექსტები, არსებობს application კონტექსტი, რომელიც მთლიანი აპლიკაციის კონტექსტია. და თემა ის არის რომ თუ შენი activity მოკვდება და განადგურდება, ანალოგიურად შენი ვიზუალიც მიყვება, ხო? მაგრამ თუ შენ ისეთ რაღაცა კონტექსტს მიაბავ, შენ რაღაცა ვიზუალს, რომელიც თქვათ application კონტექსტს მიაბი და უნდა მიგება activity-ისთვის, ხო? მან შეიძლება შეგექმნას მე პრობლემა. იმიტომ რომ როდესაც იმაზე მის ასე ვთქვათ რეფერენსი რჩება მახსოვრებაში და უბრალოდ memory leak-ები შეიძლება წაგიგდეს. ანუ ასე ვთქვათ ამ ეტაპისთვის ხო დაიმახსოვრეთ სიღრმეში რო არ ჩავიდეთ და რაღაც არქიტექტურა რო არ გავარჩიოთ ძალიან ხო დაიმახსოვრე რომ შინაარსობრივად რა ვიზუალსაც ამატებ რომელ გვერდზეც უნდა იყოს მიმული იმ გვერდის კონტექსტი უნდა გამოიყენო. დავალებაზე რა ხდება? ლისტი უგააკეთეთ? წესი წინა დავალებისა ლექცია იყო რომ ვისწავლეთ ლისტის გაკეთება. ვისწავლეთ ლისტის გაკეთება ხელით 0-დან. რამდენს შეგექმნათ პრობლემა და რამდენმა მიიყვანეთ ბოლომდე ის პირველი ნაწილი, რაც იყო რომ ლისტი გამოგეტანათ სურათით სახელითან რაღაცით. მე ნახევარზე როგორ შეგვიძლია? ნახევარზე როგორ შეგვიძლია? მეორე გვერდზე გადასვლა არ გაქვს. მეორე გვერდზე არ გაქვს. ლისტი გაქვს. იქა შენ? ვიზუალურ ოპტიმიზაციამდე მივიდა. აჰა. ვიზუალურად დახატე ლისტი? ან შემსრულებელი არის? ხო, მესმის რა მუშაობა. მე დღეს კიდე ჩაგიგდებთ ერთ ვიდეოს, სადაც არის tutorial-ი step by step-ი, როგორ გააკეთოთ სიტყვაზე, აი ეგ დავალება. და გიო, შენც მაგ დაგეხმარება, თან წინა ლექციებიც თუ არ გაქვს ნახე, ჯობია თან უყურო და მე დავალების გაკეთებაში ეგეც დაგეხმარება. მაგასაც კიდე ჩაგიგდებთ. დღეს რასაც ვისწავლით, ეს უკვე არის ინტენტების ნაწილი, რომელიც იქნება ეს მაგ დავალებაში რაც იყო მეორე ნაწილი, ხო? მეორე გვერდზე გადასვლას რო შეგვეძლოს და ზოგადად აპლიკაციებში გვერდებზე გადასვლები რო შეგვეძლოს და არა მარტო გვერდებზე გადასვლა. დღეს მე კიდე დაგიდეთ მეორე დავალება. მეორე დავალება ის ბონუს დავალება, რაზეც ვილაპარაკეთ user interface-ის გაკეთება სტატიკური გვერდის, ოღონდ კომპლექსური. ამიტომ სავარჯიშოდ რო თქვენ დაამოღამოთ უფრო კარგად ვიზუალური ელემენტები, რაღაცეების აწყობა, ხო? კარგი არის მაგ დავალების გაკეთება. იმ დავალებას მოყოლებული აქვს თელი ინსტრუქცია, მოყოლებული აქვს რესურსები, სურათები, სკრინშოტები, მაგრამ ის სურათები ყველაფერი არის დიდი ზომის. ამიტომ მე მიწერილიც მაქვს რომ მოგიწევთ დამუშავება, ანუ რაც რეალურად ხშირად ხდება ხოლმე ეგრე რო დეველოპერებს უწევთ, სურათების ზომების შემცირება და შედარებით პატარა სურათების ჩაყრა, იმიტომ რომ არ ჭირდებათ მაგხელა გაფართოების სურათები რო ჩასვათ აპლიკაციაში. ეგ მახსოვრობასაც გადაგივსებთ და პრობლემები შეგექმნებათ. აი რო ადგეთ და პირდაპირ ჩასვათ, ნახავთ რომ დაიქრეშება აპლიკაცია, memory out of bounds ის memory limit-ის exception-ები გექნებათ, ან scroll-ი გაგიჭედავთ და ასე შემდეგ. ამიტომ ეგ ინსტრუქციები ყველაფერი მოწერილია, ვიდეოც არის გადაღებული, როგორი უნდა იყოს თქვენი აპლიკაცია, როცა გააკეთებთ, სკრინშოტებიც დადებულია და მოკლედ ეგ დავალება დადებული არის და არის შემდეგი კვირის 4-ში. ხო, 3 მაისს ანუ აღდგომების მერე რომ დასვენების დღეებზე გქონდეთ საშუალება გაკეთების თუ სურვილი გაქნება. კარგი იქნება, გირჩევთ რომ გააკეთოთ, იმიტომ რომ ბევრ რაღაცას დაამოყავთ. კი, შეიძლება ცოტა წვალება მოგიწიოთ, სამაგიეროდ ცოტნა მოვა მაგითა. კითხები რა Play Store-ის გვერდის ხუჩაბათამდე არის, ხო? არა, აი ეს 3 მაისს არის Play Store-ის გვერდის გაკეთება. და ეს ხუჩაბათამდე იმიტომ არის, რომ დღეს რასაც ახსნით, რეალურად ეს არის საათ 1 საათი საქმე არის, რომ მაგ ლისტს მიებას უკვე და დავალება დამთავრდეს. და ამიტომ ხუჩაბათამდე საკმარისი დროა, რომ თემი დავალება დასრულდეს.
შემდეგი ლექციიდან კიდე შემდეგი დავალება იქნება, იმიტომ რომ კიდე ახალ თემას ავხსნით და იმაზე რომ დაამოგონოთ, კიდე ერთი დავალება იქნება. მოკლედ ეს დავალებები სულ ისე წამოვა. ამიტომ ეცადეთ, რომ წინა დავალება მოიშოროთ, რომ შემდეგისთვის დრო გქონდეთ გასაკეთებლად და რაღაც არ მოგვეროთ. ანუ ეხლა უფრო ინტენსიური მუშაობა გვიწევს, ვიდრე აქამდე მუშაობდით. კარგით, მაშინ. კითხვები ხო არ გაქვთ რა? მოდი ეს ახალ თემას რო ავხსნით და კოც გავარჩიოთ, მე ბოლოს თუ გინდათ იმ დავალებას გავარჩიოთ, რა დავალებაც დავდე. აი ეს ახალი რა, თუ რო იცოდეთ შინარს კითხვები დრო მე არ მქონდეს და რაღაც. დღეს მეგობრებო, რასაც ვილაპარაკებთ, ვისაუბრებთ უკვე ინტენტებს. ინტენტი Android-ში არის ესეთი სპეციალური კლასები, ობიექტები, რომლებიც გვეხმარება ჩვენ ყველაზე სუმცირე ნავიგაციაში და ინფორმაციის გაცვლაში. ინტენტები ეს არის ერთგვარი პოსტალიონის ტიპის ტიპები, რომელსაც შეუძლიათ, რომლის გამოძახებაც ჩვენ შეგვიძლია activity-ებიდან, service-ებიდან, broadcast receiver-ებიდან და მათი ამოცანა არის, რომ ერთი გვერდიდან, ანუ ერთი activity-დან მეორე activity-ზე რაღაცა ინფორმაცია მიიტანო. ან ერთი აპლიკაციიდან მეორე აპლიკაციაში რაღაცა ინფორმაცია მიიტანო. მაგალითისთვის, აი ხა ჩვენი დავალება რაც არის, ხო, გვაქვს ლისტი და როდესაც რაღაცა ერთ გვერდს დავაწვევით, უნდა გადავიდეს მეორე გვერდზე, სადაც იმ გვერდის დეტალური ინფორმაცია და სხვა ვიზუალი, ხო მასია? მაგაში გვეხმარება ინტენტი, რომელსაც შეუძლია რომ გამოიძახოს მეორე გვერდის გახსნა და გამოიძახოს პარალელურად წაიღოს რაღაცა მონაცემები ერთი გვერდიდან მეორე გვერდზე. ასე ვთქვათ, ეს არის შინაარსობრივად რომ გავიგოთ, არის პოსტალიონი. პოსტალიონი როგორ მუშაობს? ვეუბნებით, რომ შენ ამა და ამ ტიპთან უნდა მიხვიდე და უთხრა ესა და ეს, ხო სიტყვაზე, ან მიუტანო ესა და ეს ინფორმაცია. პოსტალიონს ვეუბნებით, ამ ყველაფერს ვაძლევთ, თქვათ რაღაც ჩემოდანს მივცემთ, რომ ეს წაიღე და ვეუბნებით მიუტანე გიორგის. და ვეუბნებით, всё, წადი. პოსტალიონი მიდის გიორგისთან, ეუბნება რომ მოვიდა აქედან, სიტყვაზე ჩემგან, მიცემს ჩემოდანს, რომ ეს გამოგიგზავნა, ხო? და მე გიორგი მიცის უკვე რა მოუხერხოს ამას და რა გააკეთოს. ჩვენს დავალებაში მაგალითად აი ეს ჩემოდანი არის მონაცემები, რომელ აიტემს დაეჭირა, მაგალითად სურათი, სახელი, დეტალური ინფორმაცია, ხო? და ეს მიდის მეორე გვერდზე, რომელმაც ეს უნდა დახატოს ლამაზად. ხო ასეა? და ეს ინტენტი, ზუსტად აი ამაში პოსტალიონი გვეხმარება, რომ წაიღოს ერთი გვერდიდან მეორე გვერდზე რაღაც ინფორმაცია. ინტენტის თავარი ამოცანა არის, რომ რეალურად დასტარტოს რაღაც activity-ები, ანუ ახალი გვერდები გახსნას. თავარი ამოცანა არის, რომ სერვისები დასტარტოს, ჯერ სერვისები არ გვისწავლია და ასევე შეუძლია რომ broadcast receiver-ები, ან broadcast-ები გაისროლოს ან მიიღოს. ამიტომ ესე ჯერ არ გვისწავლია. მაგრამ მაგალითად ყველაფერს გავუვლით. ამ ეტაპისთვის შეგვიძლია ინტენტი წარმოვიდგინოთ როგორც ტიპი, რომელიც ერთი გვერდიდან მეორე გვერდში რაღაცას აკეთებს, ან ერთი აპლიკაციიდან მეორე აპლიკაციაში რაღაცა ინფორმაცია მიაქვს. მაგალითად, აი ეს თქვენ თუ იცით, რო ვაწვევით, რა ქვია, იკონგას და აპლიკაცია რო იხსნება, ხო იხსნება რაღაც ერთი გვერდი. main activity, ხო? რეალურად ის main activity რო იხსნება, ინტენტი არის პასუხისგებელი იმაზე, რომ გახსნას ის გვერდი. მაგრამ ეს ხდება თავიდან ჩვენგან დამოუკიდებლად. რატომ გეტყვით? იმიტომ რომ ინტენტ ფილტრები არის გაწერილი. და მაგას ვნახავთ რაღაცას. და შემდეგ უკვე ყოველ გვერდის ახალი რაღაცა რო გავხსნათ, ინტენტს უნდა გავახსნევინო ზუსტად ეს გვერდი. ისე თავისით გვერდი არ გაიხსნება. ამიტომ ეს პოსტალიონი, ასე ვთქვათ, არის ძალიან მნიშვნელოვანი და კრიტიკული ტიპი არის ჩვენს Android development-ში აპლიკაციების კეთების დროს. როგორც ვებზე მაგალითად hyperlink-ებს აკეთებ და ერთი გვერდიდან მეორე გვერდზე დადიხარ, Android-ში ამას ინტენტი გეხმარება მაგისთვის. არისთვის გამოიყენება, როგორც გითხარით, ინტენტები გამოიყენება როგორც activity-ების დასაწყებად, ასევე სერვისების გასაშვებად და broadcast-ების გასაგზავნად. აი ეს არის სამი ძირითადი მთავარი ამოცანა ჩვენი ინტენტის. მუშაობის პრინციპი არის ძალიან პირდაპირი, რაც ახსენით. გვაქვს მაგალითად activity, ერთი activity, რაღაც activity-ა, გვერდია და activity A-ს უნდა რომ გახსნას activity B, ხო? ხო მასია. რას აკეთებს? Activity A იძახებს ბრძანებას start activity-ის და გადაცემს start activity-ის intents, რომელშიც არის მთელი ის ინფორმაცია, თუ რომელი კლასი უნდა გახსნას და რა ინფორმაცია უნდა წაიღოს. აი ეს ბრძანება start activity თვითონ Android-ის სისტემას ეუბნება, რომ აგერ არის ეს ინტენტი,
რომელმაც იცის სად უნდა წავიდეს, როგორ უნდა წავიდეს, რა წაიღოს და Android-ის ოპერატიული სისტემა თვითონ უზრუნველყოფს იმას, რომ ინტენტი დანიშნულების ადგილას მივიდეს და გაგვიხსნას უკვე ის ჩვენი გვერდი, რომელი გვერდის გამოძახებაც გვინდა. რადგანაც ესეთი არქიტექტურით არის მოწყობილი, თავისუფლად შეიძლება რომ ჩემ აპლიკაციამ რაღაცა ინფორმაცია გაუგზავნოს სხვის აპლიკაციას, რომელიც ტელეფონში არსებობს. ერთ-ერთი მაგალითი არის, მაგალითად, შეარის ფუნქცია. ხო? შეარზე რაღაც ნებისმიერ სადაც არ უნდა იყოს და რო სურათია სიტყვაზე ან ტექსტი ან რაღაცა შეარღილად შევაწყობთ, ესე ამოხდება ხოლმე ბევრი სხვადასხვა აპლიკაციები, რომელსაც გთავაზობენ. რითი გინდა გააშიაროთ, თქვა Facebook-ით, mail-ით, message-ად გაგზავნოთ, თქვა სურათს რო შეარეთ, ხო? ხო არის ეგეთი რაღაც. ანუ რეალურად ისე კამერის აპლიკაცია იყენებს ინტენს იმისათვის, რომ გააგზავნოს ინფორმაცია სხვა აპლიკაციებში. და როდესაც აირჩევ შენ Facebook-ს, ის შენი არჩეული სურათი მიდის და Facebook-ის აპლიკაცია იხსნება და შეგინე ჯდება სურათ. აი ეს ტრანსპორტირება რეალურად მოახდინა ინტენტმა. აიღო მონაცემი, შენ რო Facebook-ი არჩე, იცის ვისთან უნდა წავიდეს და რა მონაცემი წაიღოს. და მე Facebook-ის ისე არის, ანუ ის Facebook-თან იდებ კოდს. არა, მე სხვა რაღაცას ვიძახი. ის Facebook-იდან, ის Facebook SDK-ა სხვა თემა. ის ეგრე შეგილია, კი. ოღონ ეს არის, როდესაც Facebook-ი გინდა შიგნით ჩვენ აპლიკაციაში ჩაინტეგრირო. მაგრამ მე ვიძახი Android-ის შემთხვევაში. წესით უკვე უნდა იყოს გახსნილი ემულატორი, ხო? მაგის. მე აქ სურათების აპლიკაცია თუ მაგან რაღაცის გაშიარებას თუ შევძლებ, განახეთ რა ზე არის საუბარი. Android-ის ოპერაციულ სისტემაში თქვენ გაქვს საშუალება, რომ რაღაცა გამოიყენოთ ისეთი აპლიკაციები, რომელსაც რაღაცა ფუნქციები აქვს. მაგალითად, Share. Share-ის აპლიკაცია არ მაქვს არაფერი სურათი. Share-ის შენ გეგარ არის ის გიგა რომელი ტელეფონი გაქვს? Android-ი გაქვს? აი Android-ზე სურათს რო აირჩევ და Share-ს რო დააწევ, ხო ხდება ბევრი სხვადასხვა აპლიკაცია. აი მანდ ახლა Facebook-ის ინტეგრირება არ არის. მანდ უბრალოდ ხდება ის აპლიკაციები, რომლებიც შენ ტელეფონში აყენია და რომლებსაც აქვს შესაძლებლობა რაღაცის გაზიარების. და Android-ის ოპერატიული სისტემას თვითონ აგვარებს. მაგრამ შენ როგორც აპლიკაციის მფლობელს რო გინდა რაღაცა გააზიარო, უბრალოდ ინტენსუ შევ ამისთვის. და Android-ის ოპერატიული სისტემა თვითონ გიგვარებს მე რომელი აპლიკაცია შენ არჩევ და რომელიც გააგზავნო. მაგას დღეს გავტესტავთ და ნახავთ როგორ მუშაობს. ანუ არქიტექტურა აი ამ ყველაფრის არის ესეთი. და ეს არქიტექტურა გვაძლევს მაგის საშუალებას, რომ მარტო ჩვენ აპლიკაციაში ერთი გვერდი და მეორე გვერდი კი არ გავხსნათ, არამედ კომუნიკაციის საშუალება გქონდეს სხვა აპლიკაციებთან. იმიტომ რომ შუაში დგას ეს ჩვენი ოპერატიული სისტემა Android-ის. რა შეეხება თვითონ ინტენტის ტიპებს? ინტენტის ტიპები არსებობს ორი სახის. ეს არის explicit ინტენტები და implicit ინტენტები. რას ნიშნავს ან ერთი ან მეორე? ეს დაზეპირება არ გვინდა, უბრალოდ რომ ვიცოდეთ, რომ განსხვავოთ ერთმანეთისგან რა არის რომელიც ნიშნავს. Implicit ინტენტები არის ინტენტები, რაზეც წეგავს საუბრობდით, რომელიც იძახებს რა, რომელსაც გადაეცემა რაღაცა ბრძანება და მიდის და სხვა აპლიკაციებს ასრულებინებს ამ რაღაცა მოქმედებას. ხოლო explicit ინტენტები არის ისეთი ინტენტები, რომლებიც ჩვენ შიგნით აპლიკაციაში ვიყენებთ. რომელსაც კონკრეტულად ვეუბნებით კლასის სახელს, რომ აი ეს activity გახსენი, ან ეს სერვისი დასტარტე, ან ეს broadcast-ი გაუშვი და ასე შემდეგ. Implicit intent-ი რას აკეთებს? აი share-ის ფუნქცია. Share-ს აკეთებს implicit intent. შენ ეუბნები intent-ს, რომ მე მაგ გასაზიარებელი ეს სურათი და თვითონ აკეთებს მე ინტენტი გიხსნის აპლიკაციებს, რომლებში გააშიარო შენ მე მომხმარებელი ირჩევს, Facebook-ით გააშიაროს თუ Gmail-ით და ასე გააშიაროს. მეორე მაგალითად რომ ღილაკს დავაჭირე და მინდა რომ დაირეკოს. ხო? რაღაც ნომერი მიწერია, ნომერს რომ დავაწვევი დაირეკოს, ხო? გინახოთ, ბევრჯერ არის ეგ აპლიკაციებში კონტაქტების გვერდზე რომ გადახვალთ, ნომერი წერია, ნომერს რომ ესე პროსტა დაარტყავთ, ირეკება. აი ამის საშუალებასაც გაძლევთ implicit intent-ი. რატო გაძლევთ ამის საშუალებას? იმიტომ რომ intent-ს ეუბნებით რომ მე მინდა დარეკვა, გაძლევ აი ამ ნომერზე მინდა დარეკვა და intent-ი თვითონ წვითავს უკვე რა აპლიკაციებით მოხდეს შენი შერჩევა, ანუ რა აპლიკაციებს აგარჩევინებს რომ დარეკოს. მაგალითად შეიძლება Viber-ი ამოგიგდოს, Skype-ი ამოგიგდოს, native phone dialer-ი ამოგიგდოს, ხო, native ტელეფონის აპლიკაცია რაც არის. შენ ირჩევ მე რომ თქვა ტელეფონის აპლიკაცია მინდა და ავტომატურად ის ნომერი იკრიფება იქ. ანუ შენი აპლიკაცია რაღაც ინფორმაციას აგზავნის სხვასთან. აი ეს არის implicit intent. ხოლო explicit intent-ი არის შენ შიგნით აპლიკაციაში აი გვერდებს რო ხსნი, რა სერვისებს სტარტავ და ასე შემდეგ.
ხშირად არის ხოლმე მაგალითად აპლიკაცია მისამართი წერია, ხო? ან რუკის პატარა ამონარიდია სურათია და შენ რო დააწვევი, გიხსნის მე Google Maps და გადაგიყვანს კონკრეტულად იმ ადგილზე. ხო, გინახოთ ესეთი რაღაც. ეგეც შესაძლებელი არის implicit intent-ების დახმარებით. რო შენ რეალურად Google Maps აპლიკაცია, ანუ ის ფუნქციონალი გინდა, მაგრამ შენ ხوار დაწერ შენ აპლიკაციაში მთელ Google Maps, ხო? ამიტომ იყენებ სხვა აპლიკაციას შენი რაღაცა ბიზნესისთვის. ანუ კიდევ როგორი შეიძლება ისაა მაგას უკვე ჭირდება SDK თვითონ ბიბლიოთეკები. მაგალითად, როგორც ვებზე არის და იქ აინტეგრირებ Facebook-ის კოდს, ხო? Facebook-ს აქვს თავისი API, Google-ს აქვს თავისი API, Gmail-ს მაგალითად და მაგის ინტეგრაცია უნდა გააკეთო შენ აპლიკაციაში. ხოლო Facebook-ის SDK-ი, როგორც Picasso გავაკეთეთ, ხო? ეგრე უნდა დაამატო Facebook-ის ბიბლიოთეკა და მეორე Facebook-ს აქვს თავისი ბრძანებები და იმის კოდი უნდა წერო რა. ეს არის ორი სახის ინტენტები მეგობრებო. Implicit და explicit. Implicit არის რომ ჩვენ ვკიდია რომელ აპლიკაციას რა ზავს უბრალოდ ვეუბნებით რომ აი ეს მინდა რომ შენ გააკეთო და მეორე მომხმარებელი ირჩევს რომელი აპლიკაციით და როგორ ქნას და explicit არის როდესაც კონკრეტულად ზუსტად ვეუბნებით რომ აი ეს activity გამიხსენი, აი ეს სერვისი დასტარტე, აი რაც აი ეს გვერდიდან გვერდზე გადასვლა და ასე შემდეგ. ეხა მე თუ მინდა ამ გვერდიდან list user რო დავაწყობ მეორე გვერდზე გადავიდეს და მან implicit გაუშვა რაღაცა, ხო? სისულელია, ხო? არანაირ აზრს მოკლე, ყველანაირ აზრს მოკლებულია. რო რა რომელ გვერდზე რა რომელი აპლიკაციით გაგიხსნას გვერდი, ვაფშე არაფერს არ აკეთებს, ხო? მაგალითებისთვის, implicit intent-ი, აი ეს არის სურათი მქონე ამოჭრილი, რა სწავლობდი. თქვათ რომ დააწვევი shares და რო გთავაზობ თვითონ Facebook-ით კიდე სურათის გაზიარება, ან გაგზავნა Gmail-ით, message-ით და ასე შემდეგ, სხვა სხვა აპლიკაციებს გთავაზობს. ხოლო explicit არის, რომ მაგ რაღაცა ერთი გვერდი, თქვათ C-ა, დავაწვევი რაღაცა ერთ კატეგორიას, გადამიყვანს მეორე გვერდზე, იქ რაღაცას დავაწვევი, კიდე სხვაგან გადამიყვანს, მერე news-ების აპლიკაციაში თქვათ ავირჩევ სტატიას, სტატიას რო დავაწვევი, გადამიყვანს და მთელი სტატია არის უკვე და კითხვა შემილია, ხო? აი ეს არის უკვე explicit intent-ები. თვითონ intent-ის შინაარსი გავიგეთ, კითხვა ხომ არ გაქვთ ამაზე? კარგი. ეხა თვითონ რა როგორ უნდა შევქმნათ ინტენტი და რა პარამეტრები აქვს თვითონ ინტენტს. ინტენტს აქვს 6 მთავარი მნიშვნელოვანი პარამეტრი. პირველი ეს არის კომპონენტ name. კომპონენტ name-ი არის ზუსტად ის პარამეტრი, რომელთაც ვეუბნებით სად წავიდეს ინტენტი. მაგალითად, მაგ გვერდია activity A და მაქვს activity B, ხო? კომპონენტ name-ში უწერო წადი activity A-დან activity B-ზე. და იქ უნდა გავუწერო ზუსტად აი ეს. ესა გავუწეროთ აი ეს activity-ის სახელი. მეორე ეს არის action. Action-ი არის მოქმედება. ანუ რა მოქმედებას ასრულებს intent. მე თუ მაგალითად ვიყენებ implicit intent და მინდა რომ ჩემმა აპლიკაციამ რაღაცა სურათი გააგზავნოს ჩერეს რაღაც აპლიკაციებით ვიღაცასთან რამე, მაშინ ვეუბნები რომ intent-ს რომ ჩემი მოქმედება არის გააგზავნა და всё, უშვებ. მოვაძლევ სურათს და ვეუბნები, უნდა გააგზავნო. წავა და ეხა ის თვითონ დაიწყებს ishow-ის სიტყვაზე რამე აპლიკაციას, Facebook-ი იქნება, Gmail-ი თუ რა იქნება და იმ სურათს attachment-ს გაუკეთებს და მერე გააგზავნო. აქვს პარამეტრი data, სადაც ინახება ინფორმაცია. აქ შეხედეთ ორი სახის არის. ერთი არის data და მეორე არის extras. Extras-ი თუ გახსოვთ, ჩვენ bundle-ში ვიყენებდით, როდესაც აი მას ადაპტერისთვის ვიყენებდით. Bundle-ი ახსენეთ საერთოდ. არა, Bundle-ი. ხო, არ აღვხსნია. ხო, კაი, ამას ახსნით. ესე იგი, გვაქვს ორი სახის ინფორმაცია. ერთი არის data და მეორე არის extra. Extra-ში ჩვენ გადავცემთ ისეთ ინფორმაციას, როგორიც არის აი სურათი, როგორიც არის აი model class-ი მაგალითად, რომ ერთი გვერდიდან მეორე გვერდზე რომ გადაიტანოს რაღაც ინფორმაცია გავატანოთ. ხოლო data-ში გადაეცემა უკვე URI-ის დონეზე, როგორც ვებზე არის, მაგალითად link-ებს რომ გადაცემთ, ხო, და მთელი პარამეტრებით რომ გადაეცემა, თქვათ ტელეფონის ნომერი თუ არის, იმას თავისი სპეციალური ფორმატი აქვს. თუ ლოკაციის ინფორმაცია გინდა გადაცე, იმას თავისი ფორმატი აქვს. ანუ ძირითადად data გამოიყენება უფრო implicit intent-ებისთვის, ხოლო extras იყენებთ explicit intent-ებისთვის. თუმცა ეს must-ი ესეთი არ არის. არსებობს კიდე კატეგორია. კატეგორიები არის ტიპები, თქვენ intent-ებს შეგიძლიათ გაუწეროთ კატეგორიები და იმ კატეგორიების მიხედვით გაგიფილტროთ უკვე აპლიკაციებს, რომელი აპლიკაციის ჩერეს რომელი აპლიკაციით გააკეთოს რაღაცა.
და ბოლოს ეს არის ფლეგები. ფლეგები არის დამატებითი პარამეტრები, რომელიც გეხმარებათ თქვენ, რომ რაღაც დამატებითი ფუნქციონალები შეზინოთ ინტენტებს. მაგალითად, შეიძლება თქვენ ერთი გვერდიდან მეორე გვერდზე რო გადადიხართ, ის გვერდები ხო activity stack-ში ინახება და მე backspace-ს რო ვაწვევით, უკან გადმოვდივართ. ხო, ეგ არის პრინციპი. მაგრამ მე შემიძლია ინტენტს ვუთხრა, რომ აი ამ გვერდზე რო გადახვალ, ახოდუნ გამისუფთავე მთელი activity stack-ი, რომ backspace რო დავაჭირო, უკან აღარ გადმომიყვანოს. გამიგეთ? აი ეს შეგიძლიათ უკვე მსგავსი რაღაცა ფლეგების დახმარებით გაუწეროთ და პირდაპირ ერთ ხაზს კონს ერთ რაღაც პარამეტრს მიუწერ ინტენს და ის უკვე ამ ფუნქციას ასრულებს. ფლეგები ბევრია, სათითაოდ რო განვიხილოთ აზრი არ აქვს, როცა რაღაცა დაგჭირდება, უნდა ჩავხედოთ დოკუმენტაციას და წავიკითხოთ. ინტენტის დოკუმენტაციას რა თქმა უნდა მე ჩაგიგდებთ. აი ეს არის ჩამონათვალი ინტენტების მოქმედებები. რა სახის მოქმედებები შეუძლია შეასრულოს ინტენს? მაგალითად დარეკვა, მაგალითად ნომრის აკრეფვა, გაგზავნა, არის მაგალითად რაც ბატარიის ცვლილება, ბატარია დაბალია, ეკრანი ჩაქრა, ეკრანი აინთო, მაგალითად დასერჩვა გინდათ რაღაცის, ხო? ინტენს გაუშვებთ search-ზე და პირდაპირ გაგიხსნით Google-ის აპლიკაციას Google Search-ში, უკვე დასერჩილს და ჩამოლინკოს. მაგასაც ვნახავთ. ვთქვათ გინდათ რომ ვებზე გადავიდეს, ხო? რაც ვებსაიტი გაგიხსნას, რაც კონკრეტული ლინკი გაგიხსნას შენი აპლიკაციიდან. შენ აპლიკაციაში ხوار ჩააშენებ იმის გასას. კი, შეგიძლია ვებ-ბიუტი გააკეთო, მაგრამ ცუდი ის არის. თუ უნდა გადავიდეს სხვაგან, რაღაცა აპლიკაციაში რო დააწვევი და ლინკზე გადადის, ხო, აი Facebook-ის აპლიკაციაში ვიღაცა რო ლინკს აშიარებს ამ პოსტს და რო დააწვევით, იხსნება ბრაუზერი, სადაც უკვე ვებია, ხო? აი ეგ ხდება რეალურად აი ამ ინტენტის დახმარებით. ეუბნება რო გადადი რაღაცა ვებზე. აი ეს ჩამონათვალი არის ძალიან ბევრი. აი სექშენები, რაც უნდა იცოდეთ უბრალოდ რისი საშუალება გაქვთ. რამე თუ აზრი გაგიჭდათ, შანსი არ არის, რომ შეუძლებელი იყოს იმის გაკეთება. ყველაფერი არის შესაძლებელი და ინტენტები უბრალოდ ამ ყველაფერს გაჩქარებს და ნაკლები კოდის წერით აკეთებ ამ ყველაფერს. მაგალითად, კიდე მნიშვნელოვანი რა არის? Action chooser. Action chooser-ი არის ძალიან მნიშვნელოვანი ბრძანება, რომელიც ხშირად შეიძლება გამოიყენოთ. ეს არის, რომ თქვათ, გინდათ ამოარჩიოთ აპლიკაცია გაქვთ და გინდათ გალერეიდან აი ამოიღოთ სურათი და თქვენ აპლიკაციაში ჩასვათ, ხო? Action chooser-ი გეხმარებათ, რომ ინტენს როდესაც გაუშვებთ Action chooser-ს და ეტყვით, რომ სურათის ამორჩევა მინდაო, გაგიხსნით ჩაულებრივ native ფოტოების აპლიკაციას, ჩაულებრივად ალბომებში გადაყვალთ, მონიშნავთ რომელი სურათიც გინდათ და თუ გახსოვთ activity-ები რო ვიწევთ, start activity for result რო იყო. არჩეულ სურათს უკან დაგიბრუნებთ და მე თქვენ შეგიძლიათ ეს სურათი აიღოთ და ჩასვათ აი Facebook-ის პოსტში როგორც ხდება. სურათის იმას რო დააწვევით ღილაკს, გადაგიყვანთ ან კამერაზე გადაგიყვანთ, ან გადაგიყვანთ გალერეაში, ხო, სურათის ამორჩევას. თუ სურათის ამორჩევაზე გადაგიყვანთ, ეს არის action chooser-ი, ხოლო თუ კამერაზე გადაგიყვანთ, ეს არის action capture image-ი თუ არ ვცდები. Action კამერა ბათნი არის, თუ კამერა ბათნი იყო. Capture-ი უნდა იყოს, რა თუ კამერა რაღაცა. კაი, რა მშობა. არის მეორე action-ი, რომელიც იძახებს კამერის აპლიკაციას, რომ სურათი გადაიღოთ. სურათი კი როგორც კი გადაიღებთ და დააწვევით OK-ს, ეს სურათი დაგიბრუნდებათ თქვენ აპლიკაციაში. ანუ თქვენ იყენებთ არსებულ hardware-ს და არსებულ სხვა აპლიკაციებს იმისთვის, რომ რაღაცა ფუნქციონალები გააკეთებინოთ თქვენთვის. იმიტომ რომ თქვენ ახლა Facebook-ის ნაირია, Facebook-მა ახლა თავის კამერას ხوار დაწერდა, რომ სურათი გადაიღო, ან თავის გალერეას ხوار გააკეთებდა, იყენებს უკვე არსებულს, მომხმარებლისთვის უფრო მოსახერხებელი. ესეთი ექშენები ბევრია, ყველაფრის სწავლა არ არის, დაზეპირება საჭირო არ არის, მეც არ ვიცი, უბრალოდ როცა რაღაცა დამჭირდება, ვიცი რომ ამის შესაძლებელია ამ რაღაცის გაკეთება, მოუძებნი რომ რა ქვია ექშენს, რა არის, როგორ არის და იმის მერე იმის შემდეგ უკვე ამას ვიყენებ ხოლმე. თქვენც ანალოგიურად უნდა იცოდეთ. აი ეს არის მაგალითი implicit intent-ის. მაგალითად გვინდა რომ რაღაცა ტექსტი გავაგზავნოთ ვინმესთან. ტექსტის გაგზავნა შეიძლება იყოს message-ის სახით, შეიძლება იყოს Gmail-ის სახით, ან ნებისმიერი სხვა საკომუნიკაციო აპლიკაციის დახმარებით, ხო? ქმნით ახალ ინტენტს, მაგალითად რაღაცა intent, რაღაცა send intent-ი, უდრის new intents. Action-ში უწერთ, რომ ეს არის action send-ი, ანუ გაგზავნა. უწერთ, რომ
ექსტრაში, ანუ დამატებით ინფორმაციაში ვეუბნებით, რომ მესიჯი უნდა გააგზავნოს და ანუ ტექსტის ტიპს ვაგზავნით და არა სიტყვაზე სურათს და მე ვუწერთ კონტენტს, რა მესიჯი უნდა იყოს. ვუწერთ, რომ არის plain ტექსტი, ანუ არაფერი რაღაცა განსაკუთრებული ტიპის ტექსტი არ არის, არის ჩაულებრივი ტექსტ ტაიპი. და უშვებთ start activity-ს ვაკეთებთ. Start activity უკვე იძახებს ნებისმიერ სხვა ისეთ აპლიკაციას, რომელსაც შეუძლია ტექსტის გაგზავნა. აქ intent filter-ები ბოლოს მაქვს და ამაზე გადავალთ. ეს არის implicit intent-ის ერთ-ერთი მაგალითი. ამას ჩვენც დავწერთ კოდს და უფრო მარტივად გავიგებთ, რას აკეთებს და როგორ აკეთებს. მეორე, ეს არის უკვე explicit intent. Explicit intent-ი არის აი ზუსტად ის, რაც ჩვენ გვჭირდება. Explicit intent-ი შეგვიძლია აი ეს 4 მთავარი ბრძანებაა, რომლის მიხედვითაც შეგვიძლია რომ ჩვენი ინტენტი გავუშვათ. პირველი არის start activity და ამას გადაეცემა ჩვენი ინტენტი, ანუ ვიძახებთ ერთი გვერდიდან მეორე გვერდზე გადასვლას. მეორე ბრძანება ეს არის start activity for result, რაც ნიშნავს რომ მე ვიძახებ მეორე გვერდს, ან ვიძახებ რაღაცა აპლიკაციას, მაგრამ იმისგან მივიღო აი ამ უკან გვერდზე რაღაცა შედეგი. Start activity for result. მაგალითად, ჩუზერ, ანუ სურათის კამერის აპლიკაცია, ხო? Facebook-ზე რო დაუწოვი ფოტოს გადაღებას, რო პოსტი დავდო, რო გადავიღებ, ის სურათი უკან რო მიბრუნდება. რა მოხდა? Facebook-მა გამოიძახა start activity for result, გამოიძახა კამერის აპლიკაცია, გადავიღე სურათი და მე ეს სურათი დამიბრუნდა ისევ ჩემ აპლიკაციაში, ისევ ჩემ activity-ზე უკვე მნიშვნელობა. და Facebook-მა ადგა და პოსტში ჩადო ეგრევე. გეუბნება რომ ეხა მოდი კომენტარი დააწერე და მე შენ პოსტავ ამას, ხო ეგრე? აი ეს არის third activity for result. ასევე შესაძლებელი არის სერვისის დასტარტვა და ბროდკასტის გაგზავნა. ამებს მე მოგვიანებით ვნახავთ. როგორ გავაკეთოთ მაგალითად ერთი გვერდიდან მეორე გვერდზე გადასვლა? ქნით intents, რაღაცა next activity, რომელიც უდრის new intents და გადავცემთ z-ს, ანუ რომელ activity-დანაც იძახება, იმ activity-ის სახელს და გვიძახებთ იმ კლასის სახელს, რომელ activity-ზეც უნდა გადავიდეს, მაგალითად details activity კლასი. გვაქვს რაღაც activity, ანუ list activity და გვაქვს details activity, ხო? მეუბნებით, რომ აი ამ activity-დან გადადი details activity-ზე. ვამატებთ მე ინფორმაციას, ბანდლი მოდი კოდის დონეზე გავარჩიოთ ახლა, აქ არ შევხედოთ, ანუ თქვათ ვამატებთ რომ ID 5-ის დაეჭირა და start activity-ს ვიძახებთ. რეალურად სულ არის ორი ხაზი კოდი იმისთვის რომ ერთი გვერდი და მეორე გვერდზე გადავიდეს, მაგრამ თუ ინფორმაციის გატანა გვინდა და ასე შემდეგ, იგივე ინფორმაცია იმატებთ. ეს არის ინტენტის მაგალითები და ჩვენ ახლა დავჯდებით და აი ამას დავწერთ ყველაფერს. რაც არ უნდა დაგვაუწყდეს, ეს არის intent filter-ები. Intent filter-ები არის ერთ-ერთი კიდე მთავარი, ასე ვთქვათ, კომპონენტი ინტენტების, რომელიც უკვე გვეხმარება ინტენტის მუშაობაში. როგორც ის მუშაობს. მაგალითისთვის, მე როდესაც დავაჭირე, რომ უნდა გავაგზავნო სურათი და სურათის გაგზავნას რო დავაჭირე და implicit intent-ი გავუშვი, ხო ამოხდა რაღაცა აპლიკაციები, მაგალითად, აი აქ როგორც არის, Facebook-ი, Gmail-ი, Google-ს და რაღაცეები, ხო? აი როგორ მიხვდა Android-ი, რომ აი ეს აპლიკაციები უნდა მენახა მე. აქ ხო კალკულატორი ხო არ მომიგდა. ხო? რატო Facebook-ი და რატო კალკულატორი არ შემომთავაზა? არსებობს intent filter-ები, რომელიც თქვენ შეგიძლიათ თქვენს აპლიკაციაში გამოიყენოთ კონკრეტული activity-ებისთვის. მაგალითად, თქვენც თუ წერთ ისეთ აპლიკაციას, ვთქვათ Viber-ის მსგავს, რომელსაც შეუძლია რომ სურათი ვიღაცას გაუგზავნოს და სხვა აპლიკაციისგან მიიღოს სურათი, მაშინ თქვენ უნდა გაწეროთ intent filter-ები. რაც გულისხმობს, რომ ეუბნებით ესეთ რაღაცას, რომ ჩემი აპლიკაცია აკეთებს გაგზავნის ფუნქციას. და ვინმე თუ დააწება გაგზავნას და გამოიძახებს ვინმე რამე აპლიკაცია implicit intents გაგზავნაზე, Android-ი თვითონ შეთავაზებს უკვე ჩემს იმასაც, რა ქვია, აპლიკაციასაც. ანალოგიურად, თუ თქვენი აპლიკაცია დარეკვას ახორციელებს, ხო? აი ხა Skype-ი თუ გიყენიათ native code-ი და Viber-ი დარეკვას რო აწოვით, გიგდებს, რომ რითი დარეკო Skype-ით გინოთ იმით თუ ამით. უკვე თქვენი აპლიკაციაც გამოჩდება იმაში, თუ intent filter-ებს გაუწერთ. თუ და intent filter-ებს უწერთ რეალურად action-ების მიხედვით და კატეგორიების მიხედვით. აი ეს კატეგორიები ზუსტად მაგისთვის იყო ზევით რო ნახეთ, intent-ების ერთ-ერთი პარამეტრი, აი ეს. რომ თქვენ რეალურად შეგიძლიათ ამით უკვე ფილტროთ Android-ის ეხმარება რეალურად რომ გაფილტროს აპლიკაციებს რა სახის ქმედების მიხედვით რა აპლიკაციები შეთავაზოს ეგ ერთი და მეორე თქვენ გეხმარებათ რომ თქვენ შეგიძლიათ
თქვენთვის გამოიყენოთ. ანუ რა ვთქვათ, ავარჩიო მხოლოდ ისეთი აპლიკაციები, რომლის კატეგორიაც არის iOS რაღაცა და ასე შემდეგ. ეს არის რაც ინტენს ფილტრები გვეხმარება. ასეთ ერთ-ერთი ფილტრი თქვენ ისედაც უკვე იცით, მაგალითად, როდესაც ქმნით პროექტს ხოლმე, აიაც პროექტის შექმნით და manifest-ში რო ჩავიხედოთ, ავტომატურად ეს აგენერირებს main activity-ს, ხო? რაღაც პირველ activity-ს. და აი აქ ნახეთ intent filter-ი, აი ამ activity-ში უკვე გაწერილია. სადაც წერია, რომ ეს არის main activity და არის launcher-ი კატეგორიის. ანუ მინიმუმ ერთი activity მაინც უნდა გქონდეთ, რომელსაც ექნება launcher-ის კატეგორია გაწერილი. ეს რას გულისხმობს, რომ თქვენ რო იკონკას დააწვევით, რომელი გვერდი უნდა გაეშვას, აი ამით ხდება. რომელსაც გაწერილი ექნება, რომ არის main activity და action main-ი და რომელსაც არის კატეგორია launcher-ი, ანუ გამშვები. იმ გვერდს გაგიხსნით. მე რო ახლა აქ დავამატო კიდე 3 4 5 გვერდი, აუცილებლად ეს გვერდი კი არ არის პირველი. შემელია რომ აი ეს intent filter-ი თქვათ გადაუწერო მეორე გვერდს და გამშვები, ანუ პირველი გვერდი გახდება უკვე ის. ამას Android-ით ავტომატურად გიგენერირებთ, იმიტომ რომ მინიმუმ ერთი გვერდი მაინც უნდა იყოს, რომ იკონკას რო დააჭიროთ, გაეშვას, ხო? აი ეს არის ერთ-ერთი ფილტრი, launcher-ის ფილტრი. ჰარი აი send-ის intent filter-ი, თქვათ send-ს გააკეთებ და კატეგორია default-ი რომ ნებისმიერი კატეგორიის ის მიგაქვთ და გაგზავნა შეუძლია თქვენ აპლიკაციას. შეიძლება იყოს მაგალითად send multiple-ი, ანუ ერთ ჯერზე ერთი რაღაცა მონაცემი კი არ მიქონდეთ, არამედ რამდენიმე, თქვათ სურათები მოვნიშნო და 5-6 სურათი ერთად მომაწოდოს რაღაცა სხვა აპლიკაციამ. ხო შეიძლება რომ თქვა ფოტოებში მოვნიშნო ბევრი რაღაცა და მე Gmail-ით send-ი გააკეთო და ყველაფერს attachment-ად აკეთებს ხოლმე, ხო? ამას როგორ გავუწერ ანუ რასაც აკეთებს? ამომიგდებს ანუ შენ აპლიკაციას. შენ აპლიკაციასაც იქ ამოაგდებ, რასაც გაწერ. მაგრამ ფუნქციონალი რო ეს სურათები როგორ მიიღო და რა გასაწაიღო მე, ეგ შენ ლოგიკა უნდა დაწერო შენ გვერდში, შენ activity-ში. რომელსაც აი ამას გაუწერ. ანუ რატო იცი? ეხა შეხედე. ამის გაწერით შენ ეუბნები Android-ს რომ ჩემ აპლიკაცია შეუძლია გაგზავნო. მე ხა მე თუ ავარჩიე ფოტო რაღაც სურათი ფოტოების აპლიკაციიდან და მე ამოხდა ჩემი აპლიკაციაც, ხო? ავარჩიე ხლა თქვა გიგას აპლიკაციით მინდა გაგზავნო. კი, დაიჭირა ეს სურათი მიაწოდა Android-მა, მაგრამ შენ აპლიკაციაში უკვე ლოგიკა უნდა ეწეროს იმ კონკრეტულ გვერდზე, იმ activity-ზე, სადაც სურათის მიღება შეუძლია და მე რაღაც ჩახატვა იმ რაღაც გვერდზე, ან ეგრევე გადაგზავნა, ან რაღაც. ანუ ლოგიკა შენ უნდა დაწერო. თავისით არ გაიგზავნება ეხლა ეს. გასაგებია? ოკეი. და ბოლო, რაც არის, ეს არის pending intent-ი. ანუ გარდა იმისა, რომ არსებობს ჩაულებრივი ინტენტები, რომელსაც შეუძლია იყოს ან implicit ან explicit, აქვს თავისი ინტენტ ფილტრები და ასე შემდეგ, არსებობს კიდევ pending ინტენტები. Pending ინტენტი არის, ასე ვთქვათ, ვრაპერები არსებული ინტენტების. და pending ინტენტების დახმარებით თქვენ შეგიძლიათ, რომ თქვენი ინტენტის ობიექტი გადაცეთ სხვა აპლიკაციას. და ეს რას ნიშნავს, რომ თქვენ აძლევთ სხვა აპლიკაციას უფლებას რომ იმ აპლიკაციამ გამოიყენოს თქვენი აპლიკაციის კოდი. ძალიან რთულად ჟღერს ვიცი, იმიტომ რომ მეც ვღადაობ ხოლმე ეგრე როცა არის, მაგრამ ეგრეა. ანუ რას ნიშნავს, რომ ინტენტში რაღაცებს რო გაწერთ ლოგიკებს, იქ შეიძლება გაწეროთ, რომ თქვათ ინტენტში უნდა გამოიძახოს ჩემი activity-ის რაღაცა კონკრეტული მეთოდი, უნდა გააკეთოს ამ რაღაცა ინტენტმა. მაგრამ ინტენტს ვერ მიცემ სხვა activity-ს, იმიტომ რომ სხვა აპლიკაციას, იმიტომ რომ ეს ინტენტი არის შენ აპლიკაციაზე მიბმული. სანამ შენი აპლიკაცია ცოცხალია, ინტენტი ცოცხალია, მაგრამ შენი აპლიკაცია თუ მოკვდა, ინტენტი აღარ არის. და არსებობს pending ინტენტები, ანუ wrapper-ს აკეთებ, pending ინტენტში სვავ შენ ინტენტს და უკვე შეგიძლია რომ მიცე სხვა აპლიკაციას. მაგალითს გეტყვით ერთ მარტივს. მაგალითად notification manager. შეიძლება აპლიკაცია აი Facebook-ი გათიშულია, ვაფშე არ არის ჩართული, მაგრამ notification როცა ხდება რომ ვიღაცამ დაგილაიქა და შენ იმ notification-ს მე დააწვევი, ის მიდის და გიხსნის Facebook-ის აპლიკაციას კონკრეტულ იმპოსტს, მაგალითად, რომელსაც დაალაიქეს, ხო? როგორ კეთდება ეხლა იქ? ანუ Facebook-მა რაღაც სერვისია გაშვებული, ნუ ეგ დავივიწყოთ. ინტენს იღებს, სადაც წერია, რომ უნდა გადავიდეს აი ამ პოსტების გვერდზე და უნდა გადააწოდოს რაღაცა კონკრეტული ინფორმაცია, ხო? პოსტის სათაური, სურათი და ასე შემდეგ.
მაგრამ თუ აპლიკაცია მკვდარია, ინტენტიც არ მაქვს, ხო? მაგრამ Facebook-ი ამასვლას pending intent-ში და Android-ის notification manager-ს აძლევს, რომ შენ გაქვს უფლება, რომ ჩემი დაწერილი კოდი გაუშვა თუ ვიღაცამ დააჭირა. აი ეს არის pending intent-ის ფუნქცია. Pending intent-ი გამოიყენება ძირითადად notification-ებისთვის, widget-ებისთვის, ანუ ეკრანზე რო რაღაცები დააწყო და შენი აპლიკაცია რო არ არსებობს მკვდარია. და alarm manager-ისთვის მაგალითად, რა სისტემურ სერვისს გადაცეთ pending intent-ი, რომ თქვენი აპლიკაცია სულ მკვდარი იყოს, 5 საათი რო გახდება, შენი აპლიკაცია გაიხსნას მაგალითად. და რაღაცა გააკეთოს. აი ეს რეალურად ის რო არის, ბუძანიკი მუშაობს ეგრე, ხო? რაღაცა დრო რო ხდება, მუსიკას უშვებს. არა, მუსიკის გაშვება არის რაღაცა დასტარტვა, ხო, რაღაცა გვერდი, სადაც არის მედია პლეიერი, სადაც რაღაცა მუსიკა არის ჩართული. მაგალითად, ჩიპი, ჩიპი, ძველი ტელეფონები, გათიშული როი, ხო ვიცი, ეგ წინაზე არ ულაპარაკეთ მაგაზე, თუ არა? არა. ესე რატო უშვებს გათიშული? რამე? როგორ თუ არ უშვები? აი, როგორც შეტელეფონი არ იქნება. მაგალითად, არჩაერთვება. ხო, არჩაერთვება. მაგრამ არის რაღაც ტელეფონები ირთვება ისე. ყველა ტელეფონზე არ არის ეგრე. ზოგი ტელეფონები არის, რომ გათიშულიდან მაინც ჩაერთვება. მაგრამ, ნუ, თემა ის არის, რომ სოფტი არის, ხო ეს? თუ გათიშულია, ესე იგი ნიშნავს, რომ ვერაფერი, არაფერი არ მუშაობს, ხო? დენი არ მიეწოდება, რომ რაღაცა პროგრამა გაეშვას და იმუშაოს. მაგრამ არის რაღაცა ტელეფონები, რომლებიც ისე არის, მოწყო, მაგალითად, ეხა LG-ს ტელეფონს საერთოდ ინფრარედი აქვს ჩასმული ის. ახსოვს ძველი ნოკიები რო იყო ესე რომ მივადებდით ხოლმე ერთმანეთს რომ გადაგვეწერა ისა რაღაცა სიმღერა გადამიწერე და ესე ვიდებული რომ ბლუტუსი რო არ ქონდა. LG-ს ტელეფონებია მაგალითად. კი, პულტისთვის არის რომ შეუულია მაგალითად ნებისმიერ დივაისს მიუერთდეს და მახსოვს უნივერსიტეტში ჩემს ბაკაც ქონდა და პროექტორებს უთიშავდა ხოლმე ლექტორებს და რაღაცეებს ჩალეჩობდა. კი, ტელევიზორის პულტივით შეგიძლია გადართო არხები ტელეფონიდან და რაღაც. ეგეთია წა ხო და აი გარდა ზოგ ტელეფონს აქვს მაინც რომ ჩართოს, მაგრამ შინ არსობრივ წესით ახლებზე ეგ არის რომ გათიშულიდან აღარ ირთვება, იმიტომ რომ დენესის არ აქვს. მაგრამ თუ ქვედა ფენაზე ეგ ლოგიკა ჩადებულია, მაშინ რა თქმა უნდა შესაძლებელი არის. იმიტომ რომ რაღაც დროს დენე თუ ბატარეა არის, რაღაც კონკრეტული ის მაინც ბოლომდე გათიშული არ არის, დენ იქ დარჩენილი არის რესურსი, რომ ამოწმოს სიტყვაზე ის რა ქვია. საათი. მაგრამ ის საათიც თუ soft საათი არ უნდა იყოს, იქ კიდე რაღაც ჩამატებ. მოგეთ ძალიან ისეთი თემა. მაგრამ ტელეფონი საათი არამერე. თუ აი რაღაც. ხომ მაინც მუშაობს რაღაც. ეხლა არა, რატო ის არაფერი არ მოხდება. როგათიშო საათი რატო საათი რატო აგერეო? ანუ შვიდი შემო ან რაღაც მაინც ხოიყენებს რესურს ელემენტს. რო საათი მე იმუშაობს. საათი ბევრი არასწორია. ინტერნეტით არასწორია. ინტერნეტიც რო არ კონდეს, ისაც ხო გაასწორებს. შეიძლება რომ გაასწორებს თავისუფლად. სისტემური მას ამოიღოს ოპერაციული და რა პრობლემა. ბევრი რაღაც არის რა, ანუ როიჩი ანუ ელემენტსაც აღარ ხარჯავს ბოლომდე. აი ელემენტი რო ბოლომდე დასვა. აა მაინც ხარჯავს. სულ? ანუ რაღაც დონეზე კი. ანუ რაღაცა მაინც რჩება ვაში ხო ჩართული. არ ვიცი, ჰარდვეარის დონეზე აზია ვარ ხარ როგორ არის მოწყობილი. ბოლობო ხან აა შენ ბავშვი მაგას იძახი ხო რაღაც ენერგია უეჭური დაიკარგება აბა ის ხო არა ის რა ქვია შანსი არ არის მანქანას რო დიდი ხანი გათიშულობ და დაუკოკავს რო ტოვებ და მე რო აკუმულატორი ჯდება ეგეც ხო არის იგივე პრინციპია მან როგორ არის მან ხო ისენია პიანო გიოკა უფრო კარგად ის ინჟინერი ფიზიკოსი კაცია და მეცეშა წვედელეს კონდენსატორები ხო არის რაც ინახავს ხო ამ ენერგიას მაგრამ ის ყოველთვის აქვს ხოლმე იმას რაღაცა იკლებს ხო არ არსებობს მაგ 100%-იანი შენახვის ენერგიის ის რა ქვია აი ლაუნჩერს მას როცა ეგეთი ნაკეთები როგორ ლაუნჩერს როცა ლაუნჩერს ასე გულს ხო ან რაღაც თემას არ უგაგუძებდა რომ აჰ როგიცვლის რაღაცა ვიზუალს მაგას აკეთებენ აპვიჯეტების დახმარებით მაგალითად აპვიჯეტები არის შე რო შეგიძლია შენ მიცე აპლიკაციის ასე ვთქვათ კომპონენტები რომლებიც Android-ზე შეგიძლია რომ დაყარო და გამოიყენო მაგალითა ბექგრაუნდებს როგორც ვთქვი ხო ეგრე არის ვიჯეტების ნაწილი სადაც ამინდის პროგნოზი შეგიძლია დააგდო საათი შეგიძლია დააგდო YouTube-ის widget-ი შეიძლება დააგდო, სადაც პირდაპირ ისე რომ YouTube-ის აპლიკაცია არ გახსნა, შეიძლება რაღაცა ინფორმაციები ნახო.
მესიჯები და ასე შემდეგ. ანალოგიურად შეიძლება გაკეთდეს თემების ნაწილი. შენ ისეთი ვიზუალი შექმნა, რომ ჩაანაცვლო Android-ის არსებული. ოღონდ ეს ვიჯეტის სახით კეთდება, როგორც ვიცი. ანუ არსებობს კიდე remote view-ები. ბევრი არის რამდენიმე გზა არის რეალურად, მაგრამ ვიჯეტებით ყველაზე მარტივია იდეაში. და იმიტომ რომ დარუთული თუ ანუ ოფიციალურ Android-ზე შეგვიძლია რომ გამოიგენო და დარუთულზე ვაფშე ყველაფერი შეგვიძლია სისტემური ფაილები შეგვიძლია ცვალო. დაჟე იქაც რაღაც ბოლომდე არ ხარ გახსნილი. თუმცა ისეთ რაღაცების გაკეთება შეგვიძლია რომ ჩაანაცვლო რა უკვე არსებული რაღაც შეიძლება ეს იყოს იგივე თემის ნაწილი, შეიძლება რაღაცა ფუნქციონალი და ამატო ისეთი რომელიც ჩაულებრივ ოფიციალურს არ აქვს, იმიტომ რომ უსაფრთხოების გამო წნომას არ გაძლევს. აი. კითხვები გაქვთ ხალხო ამაზე? ხო, ეკი არის პრობლემა, აი თუ დაროთა მეორე უკვე ოფიციალური აპდეიტები აღარ მოგდის მგონი და ეგეთი რაღაცა. დაროთა BIOS-დან აკეთებ დაროთას რა. თუმცა როგორც დაროთა ისე შეგვიძლია გამოროთო, მაგრამ აი თუ დაროთა რაღაცები შეცვალე და აყენა მეორე გამოროთე არაფერს მე მგონი ვაფშე აღარ შეგიძლია გამოვრთო თუ რაღაც სისტემური ფაილები არის. კითხვა გაქვთ? არა ხო? აი, მაშინ გადავიდეთ უკვე კოდის წერას. აი, მოდი დავიწყოთ მაშინ. პირველი დავიწყოთ implicit intent-ებით, ხო? მაგალითად როგორ გამოვიძახოთ რაღაცა ბრძანებები, მაგალითად დარეკვა, ან გაგზავნა, ან რუკის გახსნა და ასე შემდეგ, ისე რომ ჩვენ რეალურად აპლიკაციაში არაფერი განსაკუთრებული ფუნქციონალი არ დავწეროთ. მოდი დავამატოთ რაღაცა ღილაკები ამ თავარ გვერდზე. გოდესმე თუ ჩაგვირენდერებს. Hello world-ი წავშალოთ არ გვინდა. დავამატოთ ესე იგი ერთი ღილაკი ზევით დავაწეროთ თქვათ დარეკვა დავამატოთ კიდევ ერთი ღილაკი რომელსაც დავაწეროთ თქვათ გაგზავნა და მოდი კიდევ ერთი დავამატოთ რომელსაც დავაწეროთ ვუქნადი და მივაბათ ამათ თავისი ID-ები, ხო, ID-ებიც დავწერო, თქო. Dial button. Send button. და რუკნა button. So, სამი ღილაკი გვაქვს. მოდი ახლა ერთი მეთოდი შევქნათ. public void სიტყვაზე button click-ი რომელიც უნდა მივაბათ უკვე ჩვენ ღილაკებს. აქ კიდე გავარჩიოთ if else-ებით რომელ ღილაკს დაეჭირა. შეგიძლიათ switch-ი ვისწავლეთ ისე ჩვენ. მოდი ესეც ვისწავლოთ. Switch მეგობრებო არის if else-ების აჩქარებული ვარიანტი, რომ კოდი უფრო ჩქარად დაწეროთ, თუ კოდი არის რომ if else if else if else რაღაც უნდა წეროთ, switch-ი გეხმარებათ თქვენ რომ case-ები სათითაოდ გაწეროთ. მაგალითად სინტაქსი არის ესეთი. წერთ switch-ს, switch-ის ფრჩხილებში გადაეცემა პარამეტრი, რა პარამეტრის მიხედვითაც უნდა მოხდეს გაფილტრა, მაგალითად view.getId. ხო? მე იხსნება ფიგურული ფრჩხილი. და აქ უკვე იწერება кейსები. მაგალითად, кейს 2 წერტილი, 1 წერტილი ID, წერტილი, თქვათ, dial button. Ну, 2 წერტილი აქ კი არა იქით მომდავს. ეს არის ერთი кейსი. და აქ break-ამდე რასაც დავწერ, აი ეს არის იგივე რო if else-ის ფრჩხილში ჩამეწერა. შემდეგ სიტყვაზე кейს 1 წერტილი ID, ანუ თქვათ send button-ი თუ არის, აქ რაღაც მოხდეს. სხვა შემთხვევაში თუ არის რუკნა ბატონი, მაშინ
რაღაც მოხდეს და თუ არც ეს არის, არც ეს არის, არც ეს და როგორც ინფელსების დროს არის else, ხო? ანალოგიურად ბოლოს უკვე წერთ defaults. Java-ში შეგვია, ხო, ეს Java სინტაქსია რეალურად. ანუ უბრალოდ იქ სუ ინფელსებს წავალოდი, switch არასდროს არ გვიხსენებია, იმიტომ რომ არ აგრეოდათ თავში. აი ხა ეს რაც დავწერეთ, ტოლფასია, აი ამის. If უწერტილი get id udris r წერტილი id-ს წერტილი რა dial buttons ხო? მე else if ანუ უფრო მეტი კოდის წერა გიწევს, ხო ხედავთ? ეს არის რომ რომელ views დაეჭირა იმის id-ს ამოვებ. ანუ ის სამი ღილაკი ხო გვაქვს? ის ყველა ღილაკი არის view-ები. ყველა ღილაკს აქვს თავისი id. ა თავისი ID გავუწერეთ უნიკალური რომ გაგვერჩი ერთმანეთისგან და ეს button click methods ხომ მივაბავთ ყველაფერზე შეიძლება მიებას და პარამეტრად გადმოეცემა რომელზე მოხდა დაკლიკვა და რომ გავარჩიოთ რომელზე მოხდა დაკლიკვა არის ერთადერთი ვარიანტი სახელებით გავარჩიოთ და სახელები ჩვენ შემთხვევაში არის ID ხო ანუ რომ თუ get id არის dial button, ესე იგი ვიცით რომ დარეკვას დააჭირა. თუ id არის send button, ესე იგი გაგზავნას დააჭირა. ოტაკ, მოდი ახლა ეს ბატონები მივაბათ, ეს ბატონ კლიკი მივაბათ აქ on click-ზე. ეს არის ბატონ კლიკი, ამასაც მივაბათ. ბატონ კლიკი და ამასაც რა თქმა უნდა მივაბათ ჩვენი button click. ოდა. ეხლა დავწეროთ უკვე კოდი. თქვათ, გვინდა დავწეროთ დარეკვა, ხო? დაიადეს, ანუ რა უნდა გავაკეთოთ? უნდა შევქნათ ინტენტი, რომელსაც უნდა გადავცეთ ბძანება დარეკვა, გადავცეთ ნომერი რა ნომერზე დაირეკოს და გავუშვით. მაგრამ არ ვიცი ხა მე, ხო, არც რა ბძანება უნდა გამოვიძახო და არც ის ვიცი რა სახით უნდა გადავცე ფორმატი, ხო? ამიტომ შევდივართ Google-ში და ვსერჩავთ. Android intent dial სიტყვაზე. სამი keyword-ი ხო? გვინდა Android-ზე უწერთ, გვინდა intent-ის გამოყენება და გვინდა დარეკვა. მე უბრალოდ dial არის აკრეფო. ტელეფონზე რო აკრეფო ნომერი და call არის უკვე დარეკვა. და implicit intent-ებსაც თუ იყენებთ, მაგალითად, თუ ღილაკზე დაჭერით, გინდათ რომ ეგრევე დაირეკოს, მაშინ სპეციალური permission-ის გაწერაც მოგწევთ. იმიტომ რომ ეგრევე დარეკვა მომხმარებელს თავზე ახდებით, ეგრე გამოდის, ხო? ანუ მომხმარებელს ნომრები არ შეყავს, იქნებ მე რაღაცას სურათს დააჭირა და ეგრევე დავრეკო ვიღაცასთან და რაღაცა გინება გაუშვა, ხო? არ არის სწორი. ანუ მომხმარებელი უნდა იყოს გაფრთხილებული. და დაიალი ისეთი რაღაც არის, რომ მომხმარებელს არ ახტები რა, უკრიფავ ნომერს და მე მომხმარებელს თუ უნდა დააწება, თუ უნდა არ დააწება. მაგრამ ნუ უჩქარებ პროცესებს. როდესმე თუ შევალთ როგორ? დააჭერე კი, ბერს. მაგრამ ეგ იმიტომ რომ შე რო გადმოწერე მიეცი იქ უფლება. მაგალითად, აგერ ინტენტებში რო შევიდეთ ოფიციალურ დოკუმენტაციის გვერდზე, ამას მეც მოგცემთ და ჩამოვიდეთ გვერდზე. აი აქ არის წერია. Action dial-ი არისო და უნდა გადაცეთ ფორმატი tel 2 წერტილი და თქვათ 1 2 3. ან action view არის და გადაცეთ 1 2 3 და უბრალოდ ამას აკრეფილს განახებთო. არის action view, როდესაც გინდა რომ თქვა კონტაქტები გახსნათ. ანუ ინტენტების დახმარებით თუ გინახავთ მაგალითად Viber-ის ან Skype-ის აპლიკაციაში კონტაქტებს, native-ის კონტაქტებს ხსნის ხოლმე და რაღაცას თუ ამატებთ native-ში ამატებთ, იქაც ემატება ნამდვილ კონტაქტებში. ანუ ეს რეალურად თქვენ იყენებთ კონტაქტების აპლიკაციას, ისე რომ თქვენ არ გაქვთ საერთოდ კონტაქტების აპლიკაცია. შეგიძლიათ კონტაქტის ამორჩევაც, შეცვლაც, წაშლაც, ამის უფლება გაქვთ. აი ინტენტების დახმარებით სამი საშუალება გაქვთ. აი ახლა გავაკეთებთ ამას. აი აქ რაც არის, აქ არის აღწერილი რა სახის ექშენები არის და რა რას აკეთებს. მაგალითად ექშენ დაიალი. წერია რომ activity action dial a number as specified by the data. ანუ რა ნომერსაც გადაცემო, იმას აგიკრიფავს უკვე callerში. და გეუბნება რომ UI-ში განახებსო, უკვე ნომერი შეიძლება ჩაწერილიო და ერთადერთი რაც შეგეძლება, აი თემა დარეკვაზე დაჭერა. მაგრამ აქ ახლა კოდი არ სადარწერია სიტყვაზე გამოყენებს.
აი აქთან ნუ ის ვის რა ფერმი შენი შეიძლება დაჭirdes რომელ ბრძანებას ეს ყველაფერი აქ გაწერილია რა ფლეგები არსებობს რა კატეგორიები რა ექშენები არსებობს რომელი ექშენი რას აკეთებს აი ეს ყველაფერი არის აი აქ ოფიციალურ დოკუმენტაციაში ინტენტებში გაწერილი ეხლა აქ რო ჩამოვიდეთ და ვნახოთ სიტყვაზე რამდენიმე მაგალითებიც მოგochondet ნუ ამას არ აქვს აქ არის უბრალოდ მთელი დოკუმენტაცია აი ეს არის როგორ უნდა გაწეროთ ინტენტ ფილტრები, მაგალითად რომ შეეძლოს ამორჩევა, დაედიტება, უკვე დარეკვა, აი ეს ყველაფერი არის აქ ნაჩვენები. მაგრამ თუ გინდათ რომ სიტყვაზე გამოიძახოთ, აი როგორ გამოიძახოთ სიტყვაზე ეს ინტენტები, აქ რო დავწეროთ Android intents არის კიდევ ერთი დოკუმენტაციაში intents and intent filters. ესეც ოფიციალური Android დეველოპერების გვერდზე წერი. ანუ თქვენ თუ რაღაცის სინტაქსი არ გახსოვთ, შეგიძლიათ ყოველთვის გამოიყენოთ აი ეს დოკუმენტაციის გვერდი. აი აქ კიდე ჩაშლილი არის ყველა ის კომპონენტი, რომელიც ჩვენც უნდა ვისწავლოთ და იმ კომპონენტის მიხედვით პატარა თითო-თითო მაგალითი არის ნაჩვენები ხოლმე. არის აღწერა, რაში გეხმარებათ ეს კომპონენტი და შემდეგ არის sample კოდები. მაგალითად, აი explicit intent-ის მაგალითი და არის რაღაც მაგალითი. მაგალითად, implicit intent-ის მაგალითი და არის აი გაგზავნის მაგალითი. თქვათ, გინდა რომ ამოხდეს რაღაც ამოსარჩევი და არის მაგის როგორ გააკეთო, თითო-თითო სინტაქსი, თუმცა შემდეგ თქვენ ამის მოდიფიკაციას აკეთებთ და უფრო ხვეწავთ. ეს ახლა აქ არის ძალიან მარტივი მაგალითები, აი ელემენტარული. წესით ჩვენაც გვინდა, მაგალითად გვინდა მონაცემის გატესტო, ხო? Common intent-ებში რო გადავიდეთ. აქ არის აი ეს უკვე რა შეიძლება იყოს აქტიურად გამოყენება. მაგალითად ერთ-ერთი არის alarm message-ის გაკეთება. ანუ ბუძემიკის გაშვება. თქვენ შეგიძლიათ რომ ბუძემიკში პირდაპირ ჩაინტეგრიროთ ინტენტის დახმარებით რაღაცა დრო, როდის გამოიძახოს ბუძემიკი. ანუ ბუძემიკის დაწერა თქვენ არ მოგიწევთ, უბრალოდ თქვენ იძახებთ იმ აპლიკაციას და იქ რაღაცა ცვლილებებს აკეთებთ. აი, მოდი ეს აღარ გვინდა. ეხლა რა გვინდა? გვინდა რომ ჩვენ გავაკეთოთ ინტენტი, რომელმაც უნდა დარეკოს. ისე. აი, ნახე. შენ იქ შეიყვან სიტყვაზე, შეაყვანინებ ტიპს დროს, საათს, წუთს, წამს და შენ მეორე ლოგიკაში აიგებ და რა მესიჯი ამოხდეს, რომელ დროს, რამდენ წუთზე, ამას გადაცები ინტენტს და გაუშვი. ანუ იქ შეყვანას შენ უნდა შეაყვანინო და შენ რასაც შეყვანო შენს აპლიკაციაში და მეც კი აი როგორც წინა დავალებაზე ვაკეთებდით username-ს პაროლს შევაყვანინებდით და მეორე ვაღოწებდით ხო აი ეხლა რა გვინდა წერტ ინტენტი გვინდა გამოვიძახოთ ინტენტ რაღაცა თქვათ dial intent დავარქვათ დავაიმპორტოთ ინტენტი udris new intent ფრჩხილებში შეგვიძლია ჩაუწეროთ intent action dial რო გვინდა დარეკო. აი ეს. და როგორ გვინდა ახლა რომ გამოვიძახოთ, როგორ უნდა გამოვიძახოთ, რომ ინტენტი გაეშვას? ან პოსტალიონს რო უთხრათ, რომ სიო წადიო, რა უნდა დავწერო? Start activity და ფრჩხილებში გადავწერთ ჩვენი შექმნილი ინტენტი. აი ეს. მაგრამ ერთადერთი რაც დარჩა არის რომ გავუწეროთ მონაცემები. dial intent-ი უნდა იყოს აქ set data ანუ მონაცემის გადაცემა და უნდა გადავწერთ აქ URI. URI არის ასე ვთქვათ ლინკის მსგავსი, ხო? URI Android-ში არის ესეთი კლასი URI, რომელსაც შეუძლია რომ გააკეთოს string-ი გადავწერთ და ეს string-ი გადაიყვანოს უკვე URI-ს ფორმატში. და აქ უნდა გადავცეთ უბრალოდ ჩვენი ტელეფონის ნომერი. მაგრამ თუ გახსოვთ, აი აქ common intent-ებში dial-ზე ნახეთ როგორი ფორმატი იყო საჭირო. სადიო თუ აქტივ. L2 წერტილი, ანუ ყოველას აქვს თავისი რაღაც კონკრეტული ფორმატი. მე თუ მინდა დარეკვა action dial. უნდა გადავცე ინფორმაცია. აუზევით ეწერა. L2 წერტილი და ტელეფონის ნომერი. თუ მინდა ლოკაციის გამოძახება, უნდა გადავწერ გეო წერტილი და გზედი და განედი და ასე შემდეგ. მოდი გადავწერთ აქ L2 წერტილი და რა ნომერი მითხარით რავე?
მოდი თქვა ესეთი რა ვთქვა. აპლიკაცია დავწერო 112 ისთვის. რო რო არ გავხსნა ტელეფონის აპლიკაცია, რო არ ჩავწერო რაღაცეები, ერთი ღილაკი მქონდეს რომ რო დავაწყობი ეგრევე 112-ში რეკავდეს, ხო? და ამიტომ თქვა 112-ში დარეკოს. Help button-ი გავაკეთოთ. გავუშვით. შუქი რო ხება მეძინება ხო? რატო არის გათიშული რომ? რა ხდება? ის კაკ არის. მე ხო ბედიან რა მაქვს რა. აი გავთი შოკაცას არის შე. კაი, კითხვები გაქვთ ხალხო, ახლა რა დავწერეთ? სამი ხაზი კოდი დავწერეთ რეალურად ახლა ჩვენ. ამ სამი ხაზი კოდით ხილაგზე დაჭერით, უნდა გადაგვიყვანოს ტელეფონის აპლიკაციაში და შიგ ჩაგვიწეროს დაჟე ნომერი. მაგრამ ეს არის აქ, იმიტომ რომ სხვა აპლიკაცია არ აყენია, აყენია მარტო native ტელეფონის აპლიკაცია. მე რო იგივე გავაკეთო და ჩემ ტელეფონში გავუშვა, რადგანაც აქ Skype-ი მიყენია, ან Viber-ი მიყენია, ხო? ისინი ის შემომთავაზებს, რომ Skype-ით ხო არ გინდა, ან Viber-ით ხო არ გინდა, თვითონ ავტომატურად შემომთავაზებს. მაგაითი შევა. როგორ? არა, სეტთან ახან გავუკეთეთ, ეს არის რომ გადავეცით ნომერი, რა ნომერზე დარეკოს, თორე არჩევას აგვარჩევინებს მაინც. ა ნომერის ა ნომერი ჩაწერა რომ გინდა და ეს? ეგ ეხა შენ მე ხა გავაკეთე, აი ნახავ ღილაკზე დაჭერა და თუ გინდა ეგრაც გინდა, ეგრაც გავაკეთო. დიკი, edit text ჩააგდებ, edit text-ში რასაც შეიყვანს, ღილაკზე დაჭერის დროს edit text-იდან ამოიღე ნომერი და იმაზე ის გადაეცი დასარეკად, რა პრობლემაა? ანუ ისევ სეტდათაში. მე რე სეტდათაში უნდა გავაკეთო. აი მოდი ეგეც გავაკეთოთ, რასაც იძახით, რა პრობლემაა? უფრო თუ ნათლად დავინახოთ. ჯერ გავუშვათ ეს, რომ თქვათ წინასწარაც გადავეცით იმ ნომერზე დარეკოს, ხო? მოდეს მე თუ გაეშვება და დაგვაცდის მუშაობას, აი კი, გავაკეთოთ მან. მაგალითად, მე ვარ ტრანსაქცია და წელი რომელი მომიტაც. შეიძლება დარეკვა რა, და მაგალითად, რომ მაგარ ხოლოდი ეგრევე დარეკოს იმ აპლიკაციაში. ბაზარი არა, შეგელი. დაჟე ისეთ შეგიძლიათ გააკეთოთ, რომ ჩუზერი კი არ ამოუგდოთ, რომ შეთავაზოს ამიტგინა თუ ამიტგინდა. პირდაპირ არჩიო, რომ ტელეფონის იმენა Skype-ით მინდა დაირეკოს, ან იმენა რაღაცით მინდა დაირეკოს, მაგრამ უბრალოდ დაზგოული არ ხარ. იქნებდა ვისაც ეს შენი აპლიკაცია უყენია ტელეფონზე, იმას Skype საერთოდ არ აქვს. და შენ რო ვებნევი Skype-ით დარეკეო, ვერ დარეკავს, ხო? და ეს ჩუზერი იმისთვის არსებობს და ინტერნეტ ფილტრები იმისთვის არსებობს, რომ რამე თუ არსებობს ისეთი აპლიკაცია ტელეფონზე, რომელსაც ეს მოქმედება შეუძლია, Android-ი თვითონ გთავაზობს. ანუ არქიტექტურულად უფრო კარგად არის გამართული სისტემა. იბილდება პროცესინგი მიდი დროზე. ჩატვისთვის. რომელი რამდენი დავხჭობ რომ დრო გვაქვს. ყველაფერს მოვაწყებთ მეგობრებო. Просто მე ესეთი ვიდეოების ყურება მაგრად არ ტანჯავთ ხოლმე. ან თუ არც უყურებთ. როგორ? ინტერ ჩაიტვით. დო როგორ? აა სიარულე?
ლექციაზე? არა. აა, შენ რომ ჩაგეწერა? რეალურად კონსპექტები არ ჭირდება, იმიტომ რომ მთელი კონსპექტები არის აი აქ. აი, ვაფშე ყველაფერი არის აი developer წერტილი, android წერტილი. ანუ რაღაცა თუ გინდა, მაგალითად activity-ები გავიარეთ, ხო? android doc პირველზე activity. ეს რა ჩავწერე? android doc activity, ხო? პირდაპირ გიგდებს activity-ების შესახებ. რა მეთოდები შეიძლება გქონდეს, რა მაქონდეს, ვაფშე აი ეს activity life cycle-ის ახსნაც არის დაჟე, ესე შეგიძლიათ ნახოთ. ანუ ყველაფერს რასაც გავდივართ, ეს უკვე ვიღაცის შექმნილი ხო არსებობს არა? მე ხო არ ვიგონებ ამას რასაც ვაპარაკო, ამიტომ ეს დოკუმენტაცია არის ერთი დიდი ციგნი არის ჩათვალე, სადაც ყველაფერი წერია, საერთოდ. და ეს უნდა იყოს თქვენი ამ development-ის დროს სამაგიდო, ასე ვთქვათ, სამუშაო. ეს რა არის? ვიზუალი სად გაგვიკრა? ჯერ ჩატვირთო. ა? ღილაკები თუ გავიკრა ხა? კონე ღილაკები თქ. აუ! აი, ნივაკები გვაქვს. ჯო ვერ განვახლე სისტემა 92, ისინი ანუ ახალი აერმეები მაქვს გადმოწერილი მარტო და ის სისტემა 92-იანები არ მაქვს გადმოწერილი და მაგიტომ ნელა მუშაობს ესე მოვატო. ისე ჯენი მოუშენზე გავუშვი ამჭირად და ისე გიო, სლაიდები რო გამოგიგზავნოთ, კონსპექტების კონჩი ხო კოდის სემპლებით დევს ხო და ყველაფერი. სლაიდები, სლაიდ ხო? ხო, სლაიდებს წესით სულ მე იქარყვე ხოლმე, მაგრამ დაშიარებულიაც. ხო. მე მაგ როიცოდეთ, აი ამ ყველა ჩვენი ლექციის კოდები წატვირთული. აი იმენა კოდები. GitHub-ზე. აი ის წინათეს რო ჩაგიგდეთ, წინა დავალებასთან ერთად რო ჩაგიგდეთ listius code, GitHub-ის კოდებს გიყვით ხოლმე. აი ეს რასაც აი თემაზე რა ვაკეთებთ ხოლმე, ყველაფერი არის ატვირთული GitHub-ზე. და GitHub-ის ლინკებს დებ ხოლმე და ანუ კონსპექტის ამბავში შეგიძლია პროსტო GitHub-ის main activity-ის კლასი გახსნა ის რა Android-ის პროექტის. და უბრალოდ ნახო რა კოდი წერია და სინტაქსი რო გაიხსენო და რაღაც ძლიერ ის დაიშო. აი მაგალაშულობა რაც აპლიკაცია შეიძლება ყოველ ა ნასის აპლიკაცია. კი, რა თქმა უნდა. დაუჭირეთ დარეკვას. გადაგვიყვანა უკვე ტელეფონის აპლიკაციაში და ნახე 112 ჩაწერა. კი, როგორ? თამერე ნუ დარეკვას უნდა დააჭირო მე. შემიძლია ისე გავაკეთო, რომ პირდაპირ აი ესე დაირეკოს და დაჟე არ შეცვლა არ შემეძლოს, მაგრამ მაშინ უკვე permission-ი უნდა გაუწეროთ calls, call permission. აი მოდი თუ გინდა ეგეც დავტესტოთ, გინდათ? აი თქვათ action dial-ის ნაცვლად მინდა action call, მაგრამ ნახეთ ახლა გამიწიტოს. აი გამიწიტო, იმიტომ რომ მეუბნება ამას permission-ი ჭირდებაო. მე თუ აი ახლა აქ გავუწერ uses permission. Professor Gaut. А, რა კომპიუტერზე უღარ გამოდის მუშაობა. ახლა კენეთი მასულა მომხმარებელსაც რო ამას იყენებს. ხო, გადმოწერის დროს უკვე მომხმარებელი იქ უხდება, რომ ეს იყენებს calls. Marshmallow-ზე, როცა ღილაკს დავაწვევი, მაშინ ამოხდება, რომ ამას უნდა ეხა დარეკვა და მიცემ უფლებას თუ არ მიცემ უფლებას. მოხმარებლისთვის რომ გაფრთხილებული ყავდეს. ნახდება. ვოუც. მანიფესტიც ვერ მოასწარეთ, რაც.
Earth uses permission call phone. Oh, yes. Indexi reba smocheba. Akaz agar gamitzit webs. Ekha is ro gaushva. მოხმარებელი როდესაც 6.0-ის ქვედა ვერსიაზე გადმოწერას როცა დაიწყებს, იქ ამოუხდება, რომ ეს აპლიკაცია იყენებს დარეკვის ფუნქციას, შენ აძლევ უფლებას თუ არ აძლევ უფლებას. და marshmallow-ზე თანიკაც ხდება. და походу იმაში არა ქვია. როცა საჭიროა, მაშინ იმას იღებს. ხო, კი, marshmallow. კი, და უბრალოდ უფლებას არ მიცემ და ის არაფერს არ გააკეთებს. დარეკვას რო დავაწვევი. რაღაცა გახსნა. რაღაცა ლურჯი გახსნა. რამდენი ხანია? ეს აქ. ძველი ვერსია გაიშვა. ეს SDK ვერსია გვაქვს ახლა ჩვენ marshmallow-ში. marshmallow-ში როგორც იცით, ის არის, რა ქვია, ჭირდება. ნახეთ, 23-ზე გვაქვს დაყენებული. 23-ზე რახან არის marshmallow? marshmallow-ში როგორც გითხარით, runtime permission-ებია, ხო? ანუ აქ უნდა გქონდეს კოდი, რომ შეამოწმო. თუ permission-ზე დაბრო მიცა, მაშინ გააკეთე. თუ არ მიცა, მაშინ არ გააკეთო. ამ marshmallow-ის ნაწილზე ჩვენ გვექნება ცალკე ლექცია. მაგრამ იდეაში აი ესეთი სახის კოდი გენერირდება, რომ აი შეამოწმე permission-ი. აქვს თუ არა გაწერილი call phone. თუ call phone-ის ეთვის permission-ი მიცემული არ აქვს, მაშინ ამოხდება ფანჯარა და ეტყვის hello and deny. თუ hello-ს მიცემს, მერე რა გააკეთოს, თუ deny-ს მიცემს, მერე რა გააკეთოს. ხო, მაგრამ თუ არის ვერსია 23, ანუ marshmallow, მე რო ხა ეს შევამციროთ და გავხადო 22. ესეც რომ გავხადოთ 22. აქვე აღარ მომთხოვს, იმიტომ რომ ეს marshmallow აღარ არის. API 23 არის marshmallow. აუ, просто ეხა შემიცვლის value-ებს და twin-ის ბურვაწავ. აი ისიც უნდა ჩამოვანცირო. აი marshmallow-ზე მე რა ვქნათ, თორე ეხა twin-ს წავალ. twin-ს წაიღებს ეს სტილების გასწორებას მოხდება. ან build tool-იც ჩამოსაწევი გვექნება და ყველაფერი. marshmallow-ზე permission-ები გართულებული არის ცოტა დეველოპერებისთვის, იმიტომ რომ აქამდე manifest-ში გაწერდი და მორჩა, მაგრამ სამაგიეროდ მომხმარებლისთვის ბევრად უფრო უსაფრთხო არის ეს სიტუაცია. так. მოდი ახლა გავაგრძელოთ. ახლა გავაკეთოთ გიო შერაც გინდოდა. დავამატოთ ახლა შესაყვანი ველი და ტიპიროთ რა ნომერსაც ჩაწერს, იმ ნომერზე დავრეკოთ. ხო ეგვინა? ჩვენი ტელეფონის აპლიკაცია რო გავაკეთოთ. ავიღოთ. ესე იგი, plain text-ი რაღაცა. და მოდი აი ცენტრში დავაკეთოთ. გავაკეთოთ Telegram. კი. აი ესეთი ველი და ამის ID გავწეროთ. რაღაცა. ნომრის, ვაი. ნომრის ველი, ხო? ან number field ინგლისურად ქართულად რატო? იმიტომ რომ ინგლისურად ცოტა გჭირდება. ფოტოს. და hint-ში გავუწეროთ, მოდი. შეიყვანეთ ნომერი. აწყობს გიო. ძალიან კაი. გადმოვიდეთ ახლა activity-ზე და აქ უნდა გავაკეთოთ შემდეგი. აუ ეს კიდე ის და ის ინკოს. აქ მინდა შემდეგი, როდესაც დააწובה dial buttons, მაშინ ამოვიღოთ string-ი იქ რაც წერია well-ში და შევამოწმოთ თუ ცარიელი არ არის, მაშინ დავრეკოთ, ხო? ოღონდაგ ერთი რაღაცა გამოგჩა. ეს ტექსტის ფილდი ჩვენ გავაკეთეთ plain text. მაგრამ ჩვენ გვინდა რომ იყოს input
type number, ანუ მარტო რიცხვები უნდა შედიოდეს, ხო? text ხო ვერ წერ იმაში. სად არის input type? input type გვინდა იყოს foul. ვოტას. აქ ახლა მარტო შეგვაყვანინებს ჩვენ ტელეფონის ნომრებს. ციფრებს ყოველ შემთხვევაში. Так, action call-ი ამოვიღოთ ისევ action dial გავაკეთოთ. Да, გავწეროთ. Edit text-ი ამოვიღოთ. Number field-ი, რომელიც არის find view by id-ით ამოღებული number field-ი. Да, ამოვიღოთ აქედან text-ი. Сеси number-ი, ანუ რიცხვი. რომელიც არის number field-დან get text. ეს უნდა ჩავსვათ ჩვენს string value of-ში. ხო, number-ი გვაქვს. აქ ახლა ტელეფონზე 112-ის ნაცვლად დავწეროთ plus number-ი. ანუ რაც ჩაიწერება ზევით, ის რომ მივაბათ აი ამას. გავუშვათ. Вот так. Первак შევყვანო 599 123 123, დავაწერო დარეკვას. 599 123 123. რაც გვინდოდა რომ გავაკეთებ. ან кайი. მოდი ახლა გავაკეთოთ, თქვა გაგზავნა ანალოგიურად. What sad reaction send-ი, ხო? ავიღოთ ინტენტი. Send ინტენტი. New intent action. Ინტენტი თუნდა იყოს. Action send-ი. არსებობს კიდე send to, მაგალითად კონკრეტულ ნომერს რო რაღაცა მესიჯი მიწერო რა. ეგეთი ვარიანტიც არის. ავიღოთ action send-ი, send intents. უნდა გავუწეროთ put extra-ში. ტექსტი რო გვინდა. plain text-ია. კი დამავწა. კი გვინდა. კი იყო action text-ი, მონ. ფათ ექსტრა ტექსტი გადავცეთ აუმარჯოს ძმაო ჭირდება რომ გადავცეთ type-ი რა სახის არის ეს ჩვენი ისა რა ქვია მონაცემი სედა თაშია თუ არ ვწდები plain text-ი არის ამის სინტაქსი აღარ მოხსოვს ჩვენი send-ის common intent-ებში შეგვიძლია რომ ნახოთ სადმე იქნება აქ alarm-ი არ გვინდა ჩვენ გვინდა text insert-ს არ გვინდა image capture, აი image capture-ია, photo capture-ს რო ვიძახთ. სურათის გადაღება თუ გინდათ არის image capture. text-ის type-ი უნდა იყოს text plain. ta contact URI არ გვინდა. ეს subject email, ეს არის mail-ის გაგზავნა type. set data sensor ina set. type-ი და აქ უნდა იყოს text plain-ი და თუ ვწდები ამის syntax-იც უნდა იყოს plain text-ი, text plain-ი.
text clean. Can you help me chop it? Text E. Text plain mind type you are helpful. Mime type is very good. HTTP request type sheets. I call them Gamma Eneva, Rasahis Informatias Axon, Suras to Axon, Homeraza request, Economy Utitot, Imis Mime type. Changuina text is a homer's name, or site text play. Text playny. The Bolos Radovcha start activity. Android intent send mail. Ho, yeah, nebismer purely with amogi depth. Nahout codes, it was rat formatted to a gaushua extra email. Iroar is the gaushua email is misamarte subject. The gaushua subject chira on a chazero text chi gaushua rat text on a chazero. And I as well perishagiliat. Ramos, where does it be? The telling about Amog, Ramden Sakis applicatia, Ramden Sakis Naira Chileba informatis got. Well, of course, where does it be? A subject is not also is not on tower eight, so the Ramishes as a look up the Rogoripo. That what Dowager at Gagzaunas Amomigdo, Ritigina Gagzaun, message it to Bluetooth, it imiter of Mechla Marto or the applicatia of Romita Chileba or Gagzons. But our short message just once. Kadvo mi khona message obshi da gaumarjots mo chamitser. Mi khvit kho? Au dega da chote kho, magarte ikre vera plus mi arshe ან კონკრეტულად explicit შეგიძლია გამოიძახარო გადაცე კონკრეტულად იმ აპლიკაციის activity package name-ის და მეორე activity-ის სახელი რომელიც გინდა რომ გამოიძახო. Magalitad tu phone-i ginda, kho sheileba ik ikos com certili android certili native certili phone certili ragatsa send activity. Ragats eget eges mundat ubrod chatsero mozebno dasercho situatsia explicit explicit tu gina gaaketo da gaaketo. Ekha gvak 20 tuti gvak darchenili. Modi vnakhot davalobashi rats uchindebat egets. Pro problemebi ar shegeknat. Es ekha rats utsadet eseni ikos sul implicit intent. Ანუ რო თქვენ სხვა აპლიკაციას აძლევთ რაღაც ინფორმაციას და ის საქმეს აკეთებს სხვა აპლიკაციას. მარტივად გამოძვრებით რა ესე თქვით. მაგრამ როდესაც გვაქვს, მოდი შევქნათ კიდევ ერთი activity. New activity გავაკეთოთ. იყოს მოდი scrolling activity გავაკეთოთ ამჯერად. აი ესეთი, იმიტომ რომ დავალებაშიც დაგჭირდებათ. Bonus დავალებაში. Gawaketet ragatsa scrolling activity. Chaidut. Da gwinda ro scrolling activity gamovizakhot, rodesats davatsobit tvat ragatsa relax. Modi ak davamatot ekh kide erti relaxi. Da maks mak akhali activity's design-s amatot. Akhali activity's design-s tavisi design aks. Try to try activity scrolling layout here is რომელიც აი აქ activities to შექმნით ანუ new activities და არა new class თავისით გიქნით ნახე activity scrolling-ის შექმნა
ამან ახლა ეს არის სპეციალური შაბლონური ექტივითია, რომელსაც ლამაზი სკროლები აქვს და იმან შექმნა კონტენტიც ცალკე კიდე დამატებითი ლეიაუთი. ეს არის შაბლონმა კიდე თავის რაღაცეები შექმნა. ჩვენ რაც გვინდა ახლა არის, რომ აი აქ დავამატოთ ერთი ღილაკი და იქით რა ხდება იმას განახეთ. თქვა დავარქვათ ამას მეორე გვერდზე გადასვლა. ხო? დავარქვათ next page. და აი აქ გავუწეროთ კიდევ ერთი кейსი. next pages. სადაც უკვე უნდა გავაკეთოთ explicit intent-ის გამოძახილი. როგორ ვაკეთებთ? ვქნით ისევ intent-ს next intent-ის სიტყვაზე new intent-ს და აქ ფრჩხილებში გადავცეთ ორი რამ, რომელი კლასიდან რა კლასზე გადავდივართ. ანუ this-დან, აი ამ activity-დან გადავდივართ scrolling. კიდე გაითიშა, აი რა. ამ კომპიუტერს აღარ იმასვის რომ წამოვიდებ შემდეგ. დაგვთან ჯათხის. დავალებაში მომენტ explicit intent-ი დაგჭირდებათ მარტო, მაგრამ შემდეგ დავალებაში სავარაუდოდ implicit intent-იც უეჭველი დაგჭირდებათ იგივე რუკის ამბავში. მოვარდ main activity-ზე. აუ დავიდა დღეს. ძალიან ცუდი ლექცია გამოგდის. იმენ 9 ჯერ გაგვეთიშა, 9 ჯერ რაღაცა ერთი და იგივე ვთქები. აა ის კოდის არ ჩამსე. აა მაგალითად, ანუ მაქრო კონდიციებში შესაძლებელი იქნება რომ მეორე პოზიციაში ის გასარჩევს. მეორე პოზიციაში მეორე. აიო. ხო, და აი მაგას ეგინა რომ ეხა გავაკეთე. დავარქვათ ამას, რა დავარქვით? მეორე გვერდი. next page ბოტონი სიტყვაზე. თუმცა ნებისმიერ რაღაცაზე შეგვიძლია ეს მიაბათ, რა თქმა უნდა. ჯერ გავაკეთოთ უბრალოდ გადასვლა. გადასვლა როგორ ხდება ეხლა? ვქნით intents next intent-ი რაღაცა. და ფრჩხილებში გადავცემთ ამას და სად გვინდა რომ გადავიდეთ? ჩვენ შემთხვევაში ეს არის რომ გადავიდეთ scrolling activity-ზე. ოღონდ უწერთ class. ანუ რომ ეს არის class file. ანუ რეალურად მითითება როგორც web-ზე არის რომ უთითებ რაღაცა PHP ფაილი თუ არის, მი გადავიდეს ამა და ამ წერტილი PHP ან წერტილი HTML ფაილზე, ხო? თელ links-ზე, ხო? აქაც ეგრეა. თუ შენ იმყოფები იგივე პროექტში, მაშინ მითითება აღარ გჭირდება აი აქ წინ თელი პროექტის მისამართის, რომ ეს არის lecture5@com example geolab. რეალურად ეს საჭირო ხდება იმ შემთხვევაში, თუ თქვენ implicit ან სხვა აპლიკაციისას გინდა მიმართოთ, რა. რადგანაც ამ პროექტში ვზივართ scrolling activity-ს, როდესაც წერთ, ავტომატურად იგულისხმება, რომ ესენი ეწერება. როგორც web-ზე არის, რომ თელი URL-ი უნდა ჩაწეროთ, რომ გადავიდეს მეორე გვერდზე, ანუ რომელ ფოლდერში გდია შენი HTML ფაილი, იმის მიხედვით, ხო? ანალოგიურად არის აქაც. აა შენ შეგიძლია რომ მე აქ რო დავწერო ეხა com.android რაღაცა და აი ტელეფონის აპლიკაციის კონკრეტული activity რო გაუშვა, წავა და გახსნა. და implicit intent-ები უბრალოდ შენ ხო ზეპირად არის იმის package name-ი რა არის, ან იმის package name-ი რა არის. ზოგადად არის ხოლმე და ის activity სახელი რა აქვს, ეგეც ხო არის. ამიტომ implicit-ები გამოიყენება. თუმცა თუ გაარკვევ, რომ დასერჩო, შეიძლება იპოვო და პირდაპირ გადახდე. გადავდივართ scrolling activity-ზე და უბრალოდ ვაწვევით starts. activity trends next intents. აი ეს ორი ხაზი კოდი არის, რომ ერთი გვერდიდან გადავიდე იმ გვერდზე, რომელზეც მინდა გადასვლა. მეტი არაფერი არ არის. ძალიან მარტივია. გადავიდეს. და მე გავაკეთოთ, რომ თქვათ, რიცხვი შევაყვანინოთ ნამბერი და გავაგტანოთ სიტყვაზე ინფორმაცია, ხო? და გაიშვება. გაიშვა.
დავაჭიროთ მეორე გვერდს. აფი არ მოხდა? ეს რეალს ვალეში კოპ თუ სიტის? სიტიო? ვიჯო, შენ ბარსას ფანი იქნებ. ეთქობა. რადრო სიტია გადამ. დავაჭირეთ მეორე გვერდი, გადაგვიყვანა მეორე გვერდს. ეს არის ახლა scrolling activity მთელი ნახე სილამაზე. ეს ახლა ჩვენ ხო შაბლონი შევქმნით და შაბლონში უკვე გამზადებული იყო. კი, რა თქმა უნდა, შეგიძლია რომ გადააკეთო. აი, ბონუს დავალებაში არის ზუსტად აი ამ შაბლონის გადაკეთება, თუ გინდათ რომ გადააკეთოთ, რა ვიცი. თუ მართლა იმისნაირად გინდათ რომ გააკეთოთ, ხო, თუმცა მასთი არ არის, იქ მიწერია რომ ვალდებულები არ ხართ. თუნდაც სტატიკური იყოს და ესეთი ჩაულებრივი სკროლი იყოს და არა ესეთი ლამაზი სკროლი, პრობლემა არ არის. კაი, ნახეთ ახლა ბექს რო დავაწვევი. გადმოდის ისევ წინა გვერდს. მაგრამ აქ რო კიდე ბექს დავაჭირო, ეს უკვე გადმომაგდებს, იმიტომ რომ activity stack-ი დამთავრდა. მე რო ისე ვავდგე და გადავიდ დავაჭირო მეორე გვერდს, ეს წინა გვერდი შენახული და გადავიდა შემდეგ გვერდს. ეგა რამდენიც არ უნდა იყოს გილაკები, კიდე აქ დავაჭირე, სადღაც გადავიდეს, იქ დავაჭირე, სადღაც გადავიდეს. თავისუფლად შეიძლება ეს ყველაფერი გააკეთოთ. აი ესე შეგიძლიათ ერთმანეთში გადავიდოთ. ეხლა როგორ გადავაწოდოთ ერთი გვერდიდან მეორე გვერდზე რაღაც ინფორმაცია? თქვათ, რომ აქ რო შევიყვან რაღაცა ნომერს, ეს ნომერი იქითა გვერდზე რო გადავალთ, უბრალოდ დაგვიბეჭდეს, ხო? მაგისთვის საჭირო არის რომ ინფორმაცია გავატანოთ უკვე ჩვენ ფოსტალიონს, ჩვენ ინტენტს. არსებობს ორი გზა ამისთვის. პირველი ეს არის, რომ პირდაპირ ინტენტში ვტენოთ, მაგრამ სადაც უფრო ანუ რაღაცა მონაცემებს ეგრე პირდაპირ ვერ ჩატენთ. და ხშირად დაგვჭირდება ბანდლი. და მოდი ავხსნათ ბანდლი რა არის. ბანდლი ეს არის კლასი, რომელიც არის ჰეშმეპის მსგავსი. ანუ ჰეშმეპი ხო ვიცით რაც არის? key value, key value. ბანდლი ზუსტად არის key value, key value-ის პრინციპი. ჰეშმეპზე დაფუძნებული. ბანდლში ყრით რა მონაცემები გინდათ რომ წაიღოთ, თქვათ სახელი და ჩაწეროთ სახელი, თქვათ ობიექტი და რაღაცა მთელი კლასი გაატანოთ. კლასი შეგიძლიათ გაატანოთ ტექსტი, ინტეჯერი, ფლოატი, ბულიანი, ყველაფერი შეგიძლიათ ბანდლის დახმარებით იმ ბანდლში ჩადოთ. და შემდეგ ეს ბანდლი უნდა აიღოთ და ჩატენოთ ინტენტში. როგორ ჩავტენოთ ახლა ის ეჯგას, მაგრამ გავაკეთოთ. კი, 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 კი. როგორც ჰეშმეპში არის მაგალითად ფუტ სტრინგი, ფუტ ინტი, ფუტ სერიალი ეგეთ კონჩი, აქაც ეგრე აკეთებ და მე ამოგებით დროს get და key უნდა გადაცე რა key-ზე ამოიღო. თქვა get name-ი და დაგიბრუნოს სახელი. მაშინ მეორე გვერდიდან რო გადადიხარ, მეორე გვერდიდან ცალკე უნდა გაატანო. საუკეთესო, ანუ თუ ესე გინდა რომ გვერდს რომელი გვერდიდანაც გადადიხარ, იქიდან უნდა გაატანო. თუმცა არის გზები რომ შენ თქვა შეინახო ფაილში. ეგრე არის. თუმცა არის საშუალებები რომ persistent data-ში შეინახო და persistent data-ს მერე ვისწავლოთ. ანუ აპლიკაციას რო გათიშო მონაცემები რო არ დაგეკარგოს, მაინც შენახული ქონდეს. როგორც მაგალითად Gmail-ის draft-ია, ხო? და ეგეთი რაღაც. შევქნათ bundle, თქვა რაღაცა new bundle, udris new bundle. აქ სახელი ცუდი დავარქვი, მოდი დავარქვათ data. Udris new bundles, ხო? Data-ზე ახლა აქ არის უკვე მეთოდები. მაგალითად, ფუტები, ფუტ ბანდლი, კიდე ბანდლში ბანდლი ჩადოთ, ფუტ ბაიტი, ფუტ ჩარი, ფლოატი, ინტი, parkable და serializable არის ორი სახის ინტერფეისის კონე ობიექტები, რომელიც შეგიძლიათ ბანდში ჩადოთ. თქვა თქვენ თუ ქონდათ student კლასი, ან წინა დავალებაში რომ game of thrones character-ის კლასი ქონდა, ხო? ის თუ serializable-ი ან parkable არისო, ისე ბანდში ვერ ჩატენთ. ანუ თლიან ობიექტს, რომელშიც არის თვითონ კიდე ცალკე სახელი, გვარი, სურათის ლინკი და ასე შემდეგ. მიხვდით? რა იგულისხმება serializable-ში? ობიექტი არის serializable-ი, თუ მისი გადაყვანა ტექსტიურ ფორმატში შესაძლებელია და ავტომატურად უკან გადმოყვანა. ანუ თუ მე უკან JSON-ში თუ გადავაფორმატე და გადმოვაფორმატე, ხო, ანუ ტექსტურად, მოდი ესე წარმოვიდგინოთ JSON-ი რო ახსენეთ. ესე იგი შესაძლებელი არის რომ ობიექტი serializable-ი იყოს.
და აქ ბანდში როდესაც ვტენით Android-ი მე ავტომატურად თვითონ აკეთებს მის სერიალიზაციას და დესერიალიზაციას, ისე რომ თქვენ არ გჭირდებათ ამის იმპლემენტაციის დაწერა. და ინფორმაცია ინახება და გადადის ერთი ადგილიდან მეორეს. აი ეს არის ყველაფერი ფუტსტრინგი, ყველაფერი შეგიძლიათ რომ გააკეთოთ. ჩვენ გვინდა ეხა რომ ჩავდოთ აქ ფუტსტრინგი, key იყოს მაგალითად number-ი და value უნდა იყოს იმ ჩვენი აი ამ number field-დან ამოღებული ტექსტი, ხო ეგრეა? ეს იგივე კოდია. ეს არის number field 2 დავარქვათ და number 2, იმიტომ რომ ზევით გვიწერია. იგივე სახელით არ შეიძლება და აქ დავწეროთ number 2, ხო? აი ეს ზემოთაც გვიწერია ის. თუ აი ესე ის თალკე кейშია და მაგიტო საუკეთესო არის ჩვენ და გაგეტანა და რაღაც. ეხლა ჩქარავწერთ. ჩავწეროთ number 2, ხო? და შემდეგ next int-ში შეგვიძლია put extra გავაკეთოთ და ჩავაგდოთ ჩვენი data. ოღონდ put extra-ს ყოველთვის დაჭირდება, აბა რა დაჭირდება? key. იმიტომ რომ ფუ თვითონ ექსტრა არის თვითონ ბანდლი. ანუ ხო გითხარით ორნაირად შეიძლება ინფორმაცია ჩადება. ერთი არის რომ ბანდლში შევინახოთ ყველაფერი და ბანდლი ჩავდოთ მე ექსტრაში, ან პირდაპირ next in-ზე შეგიძლიათ სათითაოდ ჩააყაროთ ელემენტები. მოდი ესეც გავაკეთოთ და ისეც გავაკეთოთ. აქ ჩავწეროთ რომ რა ქვია, რაც my data სადაც იქნება. კი. სადაც მონაცემები იქნება და მოდი ახლა კიდე ჩავდოთ ერთი პირდაპირ ინტენტში ბანდლის გარეშე, თქვა ფულ ტექსტრაში ნეიმი და პირდაპირ ჩავწეროთ თქვა გიგა. ესეც შეიძლება რომ პირდაპირ ინფორმაცია გადაც. მაგრამ ესეთ შემთხვევაში ბევრი ისინი უნდა ჩამოწერო და მე რეი დებიგეტები წერო. აი ამ სახით ეხლა უკვე ინფორმაციის გადაცემა შემიძლია ერთი გვერდიდან მეორე გვერდზე, მაგრამ ერთი არის რომ გადავეცი, ეხლა მეორე გვერდზე უნდა ამოვიღო, ხო ეს ინფორმაცია. გადავიდეთ მეორე activity-ზე და on create-ში მოდი აქ ქვევი დავწერ. ეს კოდი არის დაგენერირებული შაბლონის. წერთ შემდეგ რაღაცას. get intent-ი არის ბრძანება, რომელიც იღებს იმ intents, რომლიდანაც აი ამ გვერდზე მოვედით. და თუ იქ ჩავდე ბანდლი, შესაბამისად აქედან შემეძება ამოვიღო get extras, რომელიც თავის მხრივ არის უკვე ბანდლი. ბანდელ რაღაცა extra. შემდეგ აქ შემიძლია თქვათ ამოვიღო string name-ი, რაც პირდაპირ რო ჩავდე და არის extra წერტილი get string-ი. და მეორე იყო თვითონ ბანდლი, ხო? bundle my data, რომელიც იყო extra წერტილი get bundle. და აქ ქონდა კიდე number-ი ჩადებული. ანუ აი ესე შეგიძლიათ ერთმანეთში ჩანესთოთ ნებისმიერი სახის ინფორმაცია. get string-ი და number-ზე იყო თვორსტები, ხო? კი. number my data და name. და ახლა მოდი ეს ტოსტით დავაბეჭდინოთ აქ როცა გადმოვთ. make text და თქვა დავწეროთ names დამატებული number-ი. აი ეს. გავუშვათ. და ნახავთ. აი ესე რომ უბეჭდოს ისე შეგიძლია ხა სტრინგებად შევინახეთ, ამბროსთან რომ დავინახოთ ეკრანზე რომ მართლა გადავიდა იქით, თორე საწაულოთ. აქ რო ჩავწეროთ მაგალითად 5555 დავაჭიროთ მეორე გვერდზე გადასვლას, გადავა დაგვიწერა გიგა 5555. ანუ ამ გვერდზე მე რეალურად აი აქ string number-ი და name-ი ყველაფერი მაგ და სადაც მინდა ისწავლო შემიძლია ვიზუალურად დავხატო. აი ხა თქვენ დავალებაში როგორ გაქვთ რომ იმ მოდელს რასაც გადაცემთ მერე ადგეთ და name-ი, name-ის ადგილას დახატოთ, სურათი იქ მარცხნივ სადღაც უფრო დიდად გამოაჩინოთ და მერე მთელი კონტენტი გამოაჩინოთ და scroll-ში ჩასვათ თან ეს ყველაფერი, ხო? მოდი ახლა განახევთ კიდე თქვათ როგორ შეიძლება კლასის ობიექტის გადაცემა. იმიტომ რომ ეგ ექნებათ. გაიტიშ. აი, ცადოთ? გაქვთ დრო?
ტენოთ ერთი ცუცა. როდესმე თუ გაეშვება ეს სუბედური так. Вот ещё кнат ახა უცებ რაღაც მოდელ კლასი. თქვენ შემთხვევაში ცით ლისტულში რაც უნდა გამოხოთ, ჩვენ რაღაც მოდელ კლას ხო? მთელი ნეიმებით, პარამეტრებით, სურათებით. ჩვენ გავაკეთოთ ახლა მარტო ტექსტები თუ დღეს გაიქიშა 4 ჯერ საერთაშორისო Android Studio. მაგრამ კაჩავს კომპიუტერი. ვიდეოს როცა ვიღებთ ხომ ეს პრობლემა. შევქნათ new java კლასი. დავარქვათ რაღაცა test მოდელი. და შევქნათ მოდი ორი პარამეტრი. აი ვე string name და description. ო. დავამატოთ ახლა აქ. კონსტრუქტორი. დავამატოთ ასევე. იქ თქვენს გეკნევათ გეთერები და სეტერები. და მოდი დავამატოთ toString-იც, ხო? წინაზე რაც გავაკეთეთ. ოკეი. ეს და ახლა ესეც რაც გავაკეთოთ. Main activity-ში, როდესაც დაეჭირება, თქვათ, ამ next page-ს, შევქნათ ერთი test model კლასი. თქვენ რეალურად იქ ლისტულში გეკნევათ უკვე ესენი ჩაყრილი. თქვათ testy, udris new test model class და გადავცეთ სახელი. თქვათ სახელი იყოს რამე სახელი მითხარით? Tolmo. და აღწერა იყოს შეფუთული ხორცი კომბოსტოს ჩუქებში. რაც ესეთი, ხო? და ახლა აღდგეთ და იმ ჩვენ ბანდლში დავამატოთ. data წერტილი ფუთ, მაგრამ აქ ახლა რა სახით უნდა დავამატოთ, აბა? სტრინგი ეს არ არის. ხო? მოდელია, ეს მოდელიო. int-ი ეს არ არის, float-ი ეს არ არის. დათაშიც უარ დავამატოთ და პირდაპირ თქვათ next int-ში გავუშვათ ფუთ extra სახით და აქ რო დავწეროთ თქვათ რაღაცა მოდელი და გადავწეროთ ჩემი ტესტი, ნახეთ რა მოხდება. აი მიწიწევს და რას მეუბნება? cannot resolve method put string რაღაცა test model-ო არ შემილიაო. იგივე რო დავწერო ახლა მაგალითად ბანდლზე data წერტილი 5-ით. აი, აქ ახლა რაღაცა ხოლმე ჩავწერო. ანუ 5 რა უნდა იყოს? რა გაიხსენეთ, აბა რა გითხარით ორი წუთის წინ? სწორია. როგორც გითხარით, model კლასი უნდა იყოს ან serializable-ი, ან parkable. serializable-ი უფრო მარტივია თქვენ შემთხვევაში. აირჩიოთ serializable-ი და გადავცეთ აქ მოდელი და ტესტი. მაგრამ ნახეთ, აქ უკვე მიწითლებს ტესტს. და მეუბნება რომ ტესტიო, ტესტ მოდელიო, არ არისო serializable-იო. იმიტომ არ არისო, რომ ამის ინტერფეის არ აკეთებს იმპლემენტაცია, ანუ იმპლემენტს არ აკეთებს serializable-ის ინტერფეისს. აქ რა თქვენ alt-enter-ს დააჭიროთ, თვითონ გეუბნება რომ make test model implement serializable. რო არჩიოთ, ნახე რა ქნა ამან მიუწერა ჩვენს model class implement serializable. ეს უკვე ნიშნავს, რომ ამ მონაცემს ამ კლასის ობიექტის გადაცემა უკვე შემეძლება. ან ეგრე უნდა მექნა, ან მე თვითონ ხელით ჩამეწერა. Implement serializable. И всё. ეხლა უკვე ეს მიხვდება, რომ ეს ობიექტი არის serializable-ი და მისი გადაცემა ერთი გვერდიდან მეორე გვერდზე ინტენტის დახმარებით შემეძლება. ამიტომ ამას თქვენ დავალებაშიც მოგთხოვთ თუ ესე დაწერთ. მეორე გვერდზე მინდა რომ ეხა ეს ამოვიღო. ეს იყო extra შემქონდა, ხო, ჩატენ my data-ში. My data-ში get serializable გადავწერ ჩემი მოდელი. ეს იყო test მოდელი. კი, მოდელი არის key.
აქ test model მოდი დიასოთი იყო. და ამას ჭირდება დაკასტვა. Serializable-ი აბრუნებს იმას, რა ქვია, serializable objects. მაგრამ ეს არის ჩემი serializable კი არის, მაგრამ არის test model-ი. რო ზუსტად ვიცოდეთ, ხო? ამიტომ უნდა დავკასტოთ, რომ ეს არის test model-ი. და ვსიო ტესტი ამოვიყრე. აქ უკვე შემეძლება თავისუფლად ტესტის, ნუ გაიჩიშა კიდე, get-ი, set-ი და ყველაფერი გამოვიყრე. ეი, არის მთელი პესტია. მე დღეს დაგილინკავთ, ესე იგი, კოდსაც, ვიდეოსაც იმ დავალებაში, კომენტარის სახით დავდე, რომ უფრო გაგიმარტივდეთ კიდე მუშაობა. კარგით? კოდს დაჩაგიტვირთავთ, რომელიც არის ინტენტის გამოყენება, როგორც explicit, ისე implicit. აი, ხა რაც გავაკეთეთ, აი ესე მონაცემის გაცვლა, გამოცვლა და ვიდეოს დაგიდებთ მთლიანად იმ დავალებას, tutorial-ის სახით, სულ არის 15 წუთიანი. კარგით? კითხვა გაქვთ? აი და შემდეგისთვის ამ კომპიუტერის პრობლემას როგორღაც მოვაგვარებ, რომ ესე აღარ დაგუჭედოს ხოლმე. აუ, ერთი თემა კიდე, ხო? მოდი დავალებას განახებთ. სანამ წასულხართ. რა დავალება არის? ის ბონუს დავალება. ალბათ გაინტერესებთ. თუ არ გაინტერესებთ. ჩამოიტვირთოს ბარი. Fuck, ის რა. ეს იქნება რეალურად თქვენი დავალება. აი, ეს ლეიაუთი უნდა გააკეთოთ. მოდი ვიდეოსაც განახეთ. ხდით, ხო? ანუ ვიზუალურად თქვენი აპლიკაცია უნდა გამოიყურებოდეს აი ესე. ერთი ცალი სტატიკური გვერდი, სადაც ზევით არის სურათი, მერე არის იკონკა, მერე წერია აქ Maps-ი, წერია Google Link-ი, არის ორი ღილაკი, Open-ი, Uninstall-ი, მერე აქ არის რაღაც ესეთი ვიზუალები და ასე შემდეგ. ოკეი? ეს ვიზუალები აი აქ მაქვს ატვირთული, ყველაფერი, სურათები, თქვათ ეს რაღაცა. ბილიონის ეს არის რაღაცა იქ შიგნით ტექსტი რაც უნდა ჩაიწეროს. აქ ნახეთ ეს სურათია, მე შიგნით 4.3 ტექსტი წერია და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი რესურსები აქ მაქვს, აი სკრინშოტები წატვირთული მაქვს ჰორიზონტალში რაც უნდა ჩაჯდეს. აი ესეთი ტიპები რა. კი, კლასრუმში დევს. ოღონ ეს ყველაფერი სურათები არის მახსოვრობა ბევრი აქ, ნახე 200-300 კილობაიტის სურათებია. ეს იკონკები მამეთ პატარა. აი ეს სკრინშოტები, ეს აი ესე რომ პირდაპირ გადაიტანოთ და იქ scroll view-ში ჩაყაროთ, რეალურად ძალიან გაგიჭედავთ და horizontal scroll view-ს გაჭედავთ და თვითონ ის მახსოვრობა შეიძლება გადაგ